დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დღეს 6 დეკემბერია, გისურვებთ დილიდანვე რა თქმა უნდა კარგ განწყობას, ვაკო ქაჩახია და ეკა სამხარაძე, თან დღეს პარასკევია, შეგახსენებთ და იმასაც გისურვებთ რომ მაქსიმალურად პროდუქტიულად გამოიყენოს დღევანდელი დღე. კარგია რომ დილას სიცხებთ ფორმულაზე, ჩვენ ვეცდები დილიდანვე კარგ განწყობაზე დაგაყენოთ. რა გალდებათ მთავარ თემებად დღეს ჩვენს გადაცემაში ანონსების სახით მოგიყვებით. 2018-19 წლებში ჩატარებული მრავალ ინდიკატორული კლასტერული კვლევის შედეგების მიხედვით ბავშვების 79%-ის მიმართ გამოიყენეს აღზრდის რომელიმე ძალადობრივი მეთოდი. ბავშვების 31%-ს გამოუცდია ფიზიკური დასჯა, 76%-მა კი განიცადა ფსიქოლოგიური აგრესია. კვლევის შედეგებს შევაჯამებთ გადაცემის მთავარ ნაწილში იუნისეფის სოციალური კეთილდღეობის პროგრამის ხელმძღვანელთან ერთად გირჩევთ არ გამოტოვოთ. მომდევნო საათში ჩვენი სტუმარი იქნება დიზაინერი ქართლიდან, რომელსაც ქსოვილზე გადააქვს ცნობილი სცენები ვეფხისტყაოსნიდან და სხვადასხვა ანიმაციიდან. ნანო ურიათმყოფელის შემოქმედება ჩვენი Facebook გვერდის წყალობით აღმოვაჩინეთ, ის თვითონ დაგვიკავშირდა და გვიანბო მისი საქმიანობაზე. მომდევნო საათში ერთად გავიცნოთ ეს ადამიანი და გავურკვევთ, რამდენად რთულია ქსოვილზე ხატვის პროცესის გადმოტანა. და გავიგოთ ისიც სად არის გიორგი ცხადაძე. და ვისთან არის სტუმრად, რა თემით შემოგვიერთდება? დღესაც გვექნება თუ არა ცეკვა და ცოტა მუსიკა? არ მგონია დღეს ცეკვა და მუსიკა, მაგრამ ბევრად უფრო ისეთი სხვა მიმართულება გვექნება არანაკლებ საინტერესო. დილა მშვიდობისა, გიორგი. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. მეგობრებო, ნამდვილად დაგეთანხმებით არანაკლებ საინტერესო. ჩვენ დღეს ვესტუმრებით საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტს, სადაც გავესაუბრებით მომავალ მფრინავებს, მომავალ ინჟინერებს, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პროფესია ალბათ ჩემთვის და ალბათ დამეთანხმებით რომ ძალიან ბევრი ადამიანი თუ არ უოცნებია უნატრია მაინც როდესმე პილოტობაზე, ასე რომ ვისაუბრებთ პილოტობაზე, ყველაფერზე რაც ავიაციას ეხება. ერთადერთი უნივერსიტეტია, მინდა გითხრათ არა მარტო საქართველოში, არამედ ამიერკავკასიაში ფრენაც უნდა ვისწავლოთ, აბა. არ გამიკვირდება, რომ მოგვიფრინოს. ხო, ვერტფრენით მოვიდეს და დაჯდეს 18 სართულის, 18 სართულიანი შენობის თავზე. მოკლედ, გიორგი, ველოდებით ჩვენ ჩართვებს. რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ ჩვენთან ერთად. მანამ გეტყვით რომ 8 დეკემბერს მარჯანიშვილის თეატრში პრემიერაა გამორჩეული ამერიკელი მწერლის და დრამატურგის ტენესი უილიამსის პიესაზე ვარდის სვირინგი თეატრალური წარმოდგენა რეჟისორმა გიორგი კავილაძემ დადგა. სატვირთო მანქანის მძღოლს როზარიო დელე როზეს პოლიცია კლავს მისი ცოლი სერაფინა საკუთარ თავში იკეტება და ქალიშვილ როუზსაც სახლში ჩაკეტვას აიძულებს. როუზი მაინც ახერხებს დედის კონტროლისაგან თავის დაღწევას, სერაფინა კი მისი ქმრის სასიყვარულო ურთიერთობების შესახებ გაიგებს. სპექტაკლში მთავარ როლებს მსახიობები ეკა ჩხეიძე, სარია ჯავახიშვილი და თამარ ბუხნიკაშვილი ასრულებენ. კარგი პიესა, საკმაოდ კარგი დრამატურგის, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დრამატურგის, რომელიც ისეთ ძალიან ნამდვილ ამბებზე და თემებზე წერს, ახლო თემებზე, გასაგებ თემებზე. შეგნით ამ პიესაში რაღაცა დამთხოვა მოხდა, რაღაცა პარალელები საკუთარ ცხოვრებასთან, საკუთარ რაღაც ამბებთან და ამით მოვიხიბლე. ეს ალბათ ისეთ ქალებზეა, ძირითადად რომლებიც აი რაღაცა მოცული არიან, თქვათ, კონკრეტული ადამიანი, სულერთ ეს ქმარი იქნება თუ საყვარელი ადამიანი, თუ რაღაცით, აი შეპყრობილი, აკვიატებული იდეა, აი რომ თავის იმას კარგავენ, ხვდები თავისუფლებას, პიროვნულ ინდივიდუალობას და არიან მთლიანად დამოკიდებული ვიღაცაზე ან რაღაცაზე, გრძნობაზე, რაღაც ამ ემოციას აყოლილები არიან. ჩვენი ლოზუნგი, ესე ვთქვათ, სათქმელი არის, რომ ცხოვრება გრძელდება. პოსტერები დანახული თბილისი ამ სახელწოდებით პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში 5 დეკემბერს გამოფენა გაიმართება. პოსტერები სრულიად ახალი სერია თბილისს ეძღვნებოდა. გრაფიკული ნამუშევრები დედაქალაქისთვის დამახასიათებელი ურბანული დეტალების გამოყენებით შეიქმნა. გამოფენაზე სულ 53 პოსტერი იყო წარმოდგენილი, რომელთა შექმნაზე 7-მა გრაფიკოს ილუსტრატორმა იმუშავა. პროექტი პოსტერები დანახული თბილისი მერიის მხარდაჭერით კომპანია ჯეოპოსტერმა განახორციელა. კომპანია აპირებს გამოფენაზე წარმოდგენილი ილუსტრაციების სხვადასხვა სუვენირებზე გადმოიტანოს.
ვიმუშავეთ ციფრულ პროგრამებში და მივეცი ჩემს ნახატებს პოსტერების სახე. ამ კუთხით იყო ძალიან საინტერესო, რადგან მთავარი ინსპირაცია მაინც ძველი ქუჩები, თბილისის ძველი უბნები იყო ჩემთვის, ფერების თბილისურია ჩემს პოსტერებში, რომლებიც აქ არის წარმოდგენილი. და დიდი გამოცდილება იყო, გამოწვევა იყო ჩემთვის ამ კუთხით მეჩვენებინა ჩემი ნახატები, გადამექცია გრაფიკულ დიზაინებად. პროექტის მიზანი იყო, რომ წარმოგვეჩინათ თბილისი გრაფიკული პოსტერების სახით, დავიარეთ მთელი თბილისი ჩვენს დიზაინერებთან ერთად, შევთავაზეთ მათ იდეები, თუმცა სრული თავისუფლება ჰქონდათ დიზაინების შექმნაში, რა არჩევანს გააკეთებდნენ ისინი. ვეცადეთ, რომ წარმოგვეჩინათ თბილისის როგორც ნაცნობი და ძველი თბილისი, ასევე სხვა უბნებსაც შევეხეთ, წარმოვაჩინეთ თბილისის ის დეტალები, როგორც არის ხალიჩები, ლამპიონები, აბრები. გერმანიის დედაქალაქში ბერლინში ყინულის სკულპტურების ღია გამოფენა გაიხსნა. სკულპტურები 26 აზიელი მოქანდაკის მიერაა შექმნილი. ჯამში 100 ქანდაკების შესაქმნელად 300 ტონა ყინული გამოიყენეს. ხოლო გამოფენის ყველაზე გრძელი სკულპტურა დრაკონი ბერლინში ჩინეთიდან ჩაიტანეს. ყინულის ფიგურების გამოფენა 2 კვირაში გააწყვეს. ღია გამოფენის გაცნობის საშუალება დამთვალიერებელს 2020 წლის ნოემბრამდე ექნება. და გამოფენები, გაფორმება, განათებებით ძალიან მოუხდა, ხო, ამ სკულპტურებს? კი, ძალიან დასანანია, რომ ყველაფერი უნდა დადნეს ცოტა ხანში. ალბათ ხო, ეს ჩანაფიქრიც ეს არის, რომ დროებითი იყოს ეს სილამაზე და მე ნელ-ნელა გაჩვენა. მე მახსოვს, ხო, მოასწრო იმ პერიოდში, რომ უნიკალური ან მეტი აღარ იქნება, ხო, დადნება ცოტა ხანში და ეგ ფაქტორიც არის, კი ბატონო. მე მახსოვს, რომ ბაკურიანში იმართებოდა ხოლმე რაღაც წლების წინ, იმედი აღადგენენ და რაღაცა სადაც თოვლი გვაქვს და მინუს ტემპერატურები ძალიან კარგი იქნება, რაღაც მსგავსი საშუალება ჩვენს არტისტებსაც გქონდეთ და დამთვალიერებელსაც რომ რაღაც ნახოთ ეს კარგი. სხვა მიმართულება არტში, საინტერესო. ძალიან მომეწონებოდა რომ იგივე დაახლოებით მასშტაბის აქ რო ყოფილიყო სიამოვნებით ნახავდი ამ ყველაფერს. დღეს მთელი მსოფლიო კლიმატის ცვლილებებზე საუბრობს. ადამიანთა ნაწილი ვისაც ეს საკითხი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, თემაზე საუბრისას ტერმინს კლიმატის კრიზისი იყენებს. გლობალური დათბობის ეპოქაში შეგვიძლია გავხსენოთ დრო, როდესაც დედამიწა მთლიანად ყინულმა დაფარა. ეს მილიონობით წლის წინ მოხდა. თუ როგორ გადარჩა სიცოცხლე ჩვენს პლანეტაზე, გამყინვარების შესახებ, ამ ყველაფრის შესახებ, ეს ვთქვათ, ჩვენ სიუჟეტში შეგვიძლიათ იხილოთ. 720 მილიონი წლის წინ დედამიწის ყინულით დაფარვა ეტაპობრივად დაიწყო. გამყინვარების ეს პერიოდი თოვლის გუნდა დედამიწის სახელითაა ცნობილი. ამ პროცესის განვითარებას ათასობით წელი დასჭირდა. ყინულმა დედამიწის ზედაპირის თითქმის ყველა წერტილი აითვისა, ხმელეთიც და წყალიც, პოლუსებით და ტროპიკებიც. გამყინვარების ეპოქაში სიცოცხლე უმეტესწილად წყალში არსებობდა. ვინაიდან ოკეანეები ყინულით იყო დაფარული, მასში არსებული სიცოცხლე იზოლირებულ გარემოში მოექცა, ოკეანის ქვეშ ვეღარც მზის სხივები აღწევდა და ვეღარც ატმოსფერული ჟანგბადი. თუმცა ამის მიუხედავად დედამიწაზე სიცოცხლე მაინც გადარჩა. ახალი კვლევის თანახმად მეცნიერებმა აღმოაჩინეს ოაზისების კვალი, რომლებიც გამყინვარების ეპოქაში ყინულის საფარის ქვეშ აგრძელებდნენ არსებობას. მეცნიერები მიიჩნევენ, რომ სწორედ ასეთი ოაზისების წყალობით შეძლო სიცოცხლემ იმდროინდელ მკაცრ პირობებში გადარჩენა. თოვლის გუნდა დედამიწა დაახლოებით 9 მილიარდი წლის წინ უეცრად დასრულდა, თუმცა მის მიერ დატოვებული კვალის ნახვა დედამიწაზე დღესაც შეიძლება. ასეთ კვალს მეცნიერებმა ავსტრალიის სამხრეთში მოწითალო ფერის ქანების სახით მიაგნეს. ეს ქვები ოკეანეში სწორედ მაშინ ჩამოყალიბდნენ, როდესაც დედამიწა ყინულით იყო დაფარული. ქანების ფერი კი მიანიშნებდა, რომ ისინი დიდი რაოდენობით რკინას შეიცავდნენ. იმისთვის, რომ რკინა დაიჟანგოს, ჟანგბადი აუცილებელია. ქვების წითელშეფერილობა სწორედ ჟანგბადის არსებობა განაპირობებდა. ამ დრომდე გაურკვეველი იყო, როგორ აღწევდა გაყინულ ოკეანეში ჟანგბადი, რადგან მისი მთავარი წყარო ოკეანესთვის ატმოსფეროა, ხოლო იმ პირობებში, როდესაც ოკეანის ზედაპირი სრულად ყინულით იყო დაფარული, წყალში ჟანგბადს არ უნდა ეარსება.
ახალი თეორიის თანახმად გამყინვარების ეპოქაში ოკეანეში ჟანგბადი მყინვარებიდან გამოდენილი წყლის მეშვეობით ხვდებოდა. მეცნიერები თვლიან, რომ გამყინვარების დროს სწორედ ასეთი წყაროები ამარაგებდა ოკეანეებს ჟანგბადით და სანაპიროების მახლობლად სიცოცხლეს გადარჩენის შანსს აძლევდა. დილა ფორმულაზე ანიმაციური ფილმის შემდეგ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ ვაგრძელებთ ტრადიციას, ხო, ყოველ დღე წინა დღით ვსვამთ კითხვას, რაზეც თემიდან გამომდინარე, რაზეც პასუხებს ვიღებთ ჩვენი მაყურებლიდან. კი, ნამდვილად, ვისაც გიყვართ ადრენალინი, მაშინ კარგად გაიგებთ იმ ადამიანების, ვინც ექსტრემალური სპორტით არის გატაცებული. მართალია ამას თანსდევს ხოლმე როგორც წესი რისკები და ტრავმებით, რომელიც მე პირადად საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი, მაგრამ მეირწმუნეთ, როგორც კი ერთხელ მაინც ადგებით სნოუბორდზე, ციგურებზე, ლონგბორდზე, აცოცდებით კედელზე ან ახლობ წორალზე, მე უკვე ძალიან რთულია, როგორც წესი ამ ყველაფრის თავის დაღწევა, ჩვენ დავსვით შეკითხვა, გვაინტერესებდა ლოკალურად საქართველოში რა არის თქვენი ყველაზე ექსტრემალური გამოცდილება ან ოცნება, ვიკითხეთ ჩვენს გვერდზე და მივიღეთ ძალიან საინტერესო პასუხები. დაივინგი იყო ერთ-ერთი. ქონდა ასევე ყველაზე მაღალ პარაპლანით ფრენა უნდა ფრენიდან გადმოხტომა, პარაშუტიდან გადმოხტომა, ჯომარდობა, გახცომა. ეს ძალიან კარგი იყო. პარაპლანით ფრენა არის როგორც ჩვენთან პოპულარული და ბეის ჯამპინგი, ბეის ჯამპინგი ძალიან რთულია, ხო? ბეის ჯამპინგი არის აი პარაშუტით კი არა, მეორე ეს რო შლიან ხელებს და ეს რომ მოფრინავ ხوار, ჩავრთოთ ბარემ რომელიმე ვიდეო თუ შემდეგ ბლოგში. ჩვენ ხო ვაჩვენოთ, შეგვიძლია ერთ-ერთი ვიდეო პრინციპში ვაჩვენოთ. მოვიძიეთ ექსტრემალური. ერთია რომ ექსტრემალურია ეს და ადამიანი ვინც ამას ასრულებს, ანიჭებს მას საოცარ სიამოვნებას და მეორეა შენ უკვე მის გადაღებულ ვიდეოს რო უყურებ, ის განიჭებს ძალიან კარგ სიამოვნებას, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია საყურებლადაც ეს ყველაფერი. აი მაგალითად თუნდაც ამ სპორტის მიმდინარეობას რო უყურებ შენ თვითონაც გამოყოფ რაღაც ადრენალინის, იმიტომ რომ იმდენად ისეთია, რა ქვია, საშიში. მოდი მაშინ დავპირდეთ ჩვენს მაყურებელს, რომ მომდევნო საათში რამდენიმე ასეთ ძალიან ლამაზ, თან ძალიან საშიშ სპორტის სახეობაზე მოვუყვებით და ვიდეოებსაც ვაჩვენებთ. მანამდე კი არანაკლებ ექსტრემალურ ადგილზე არის გიორგი ცხადაძე. დღეს ის შეეცდება ფრენა ისწავლოს, ავიაციის უნივერსიტეტიდან შემოგვიერთდება და საკმაოდ რისკიან საქმეზე ისაუბრებს. დილა მშვიდობისა, გიორგი. დილა მშვიდობისა, ეკა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. როგორც ხედავთ, ვიმყოფები ავიაციის უნივერსიტეტის ერთ-ერთ ოთახში. აქ თქვენ ხედავთ, ესე იგი, ძრავებია განლაგებული და ტექნიკური აღჭურვილობები თვითფრინავის. ბატონი გიორგი ევგენიძე არის ჩვენთან სტუმრად. დილა მშვიდობისა, ბატონო გიორგი და ძალიან დიდი მადლობა, რომ გვას მიძლობთ. ესე იგი, ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, არამედ ალბათ ყველა ადამიანს თუ არ უოცნებია, უნატრია მაინც ფრენაზე და თქვენ აძლევთ ამ ადამიანებს არა მარტო ერთხელ გაფრენის საშუალებას, არამედ პროფესიონალ პილოტებს წვრთნით. არა მარტო პილოტებს, არამედ ინჟინერებს. რამდენი ხანია თქვენი უნივერსიტეტი არსებობს საქართველოში და ეს არის ერთადერთი უნივერსიტეტი საქართველოში და ასევე ამიერკავკასიაში, როგორც ვიცი, თუ სწორად. დიახ, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. ესე იგი, თქვენ კითხვას რო პასუხი გავცე თავიდან, უნივერსიტეტი ფუნქციონირებს 92 წლიდან. ყოლებული და ამჟამად გვაქვს 3 ფაკულტეტი: საფრენოსნო მომზადების ფაკულტეტი, საინჟინრო ფაკულტეტი და ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტი. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვამზადებთ ფრინავებს, ვამზადებთ ინჟინერებს, როგორც მომსახურე პერსონალს, ასევე ავიაკონსტრუქტორებს და ვამზადებთ ავიაკომპანიების, აეროპორტების, ასე ვთქვათ, ორგანიზაციულ ადმინისტრაციულ პერსონალს. შესაბამისად, ჩვენ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ახლა ვიმყოფებით ძრავების ოთახში. ძრავების ოთახი გამოიყენება ვიზუალური თეორიული მეცადინეობებისას, სადაც წიგთან ერთად ლექტორი, პროფესორი ვიზუალურად აღნიშნავს და აჩვენებს სტუდენტებს თუ ძრავის რომელი სისტემა როგორ მუშაობს. გიორგი, რომ დავიწყოთ სულ თავიდან. რამდენი წელი გრძელდება სწავლა, რამდენი წელია საჭირო იმისთვის, რომ გავხდეთ პილოტი და საიდან იწყება ყველაფერი? ყველაფერი იწყება ტექნოლოგიების შესწავლიდან, ხო? ძრავებით ამ ოთახიდან იწყება ყველაფერი? კი ბატონო, ესე იგი, უმაღლესი განათლების პირველი საფეხური ბაკალავრიატი ითვალისწინებს 4 წლიან მომზადებას.
ჩვენ საფრენოსნო მომზადება გვაქვს ორდონეზე, გვაქვს ბაკალავრიატში, 4 წელი დაგვჭირდება დიპლომის და ლიცენზიის მისაღებად და ასევე გვაქვს პროფესიული განათლების პროგრამა, სადაც უკვე 2 წლის განმავლობაში იქნება შესაძლებელი შესაბამისი განათლების თავდასწორებული დოკუმენტის აღება და ანალოგიური საპირწონე ფრინავის ლიცენზიის აღება. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მოდი, მე ჩემს ოპერატორს ვთხოვ და თქვენ გთხოვთ, რომ გადავინაცვლოთ შემდეგ ოთახში, რომელიც არც უფრო საინტერესოა კიდევ უფრო ჩვენი მაყურებლებისთვისაც და ჩემთვისაც. რა ოთახში ვართ ახლა გიორგი ჩვენ? მოგზავნეთ. ჩვენ ვართ ესე იგი საჰაერო ხომალდის ელემენტების ოთახში, სადაც ჩვენ გვაქვს დაშლილ მდგომარეობაში წარმოდგენილი საჰაერო ხომალდის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სისტემის ნაწილები. აქ ხედავთ თვითმფრინავის ფრთას და ხედავთ შასის ელემენტებს. აუ რა მაგარია. ეს რა თვითმფრინავის ფრთაა? ეს არის სამხედრო თვითმფრინავის ფრთა, რომელიც გვაჩუქეს და ვიყენებთ ამას ვიზუალური, ასე ვთქვათ, სწავლებისთვის. აუ ძალიან მაგარია, მე ვგიჟდები ფრენაზე და ძალიან მომწონს აქაურობა და ძალიან ისეთ საინტერესო არის თქვენთან გარემო. გიორგი, ამინდის პროგნოზს წავიკითხავ, ჩვენ შემდეგ ჩართვაში, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ თქვენს უნივერსიტეტზე საუბარს და სასწავლო პროგრამაზე საუბარს. მანამდე კი ამინდის პროგნოზს წაგიკითხავთ და გეტყვით, რომ ბრათუმში +13 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთში ჰაერის ტემპერატურა ასევე 13 გრადუსამდე გათბება, სოხუმი +12, ზუგდიდი +12, ხოლო ცაგერი +7 გრადუსი სითბო. მესტიაში სინოპტიკოსები 2 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთი +15, ამბროლაური +7, ახალციხე +7, ხოლო საფტრედია 5 გრადუსი ტემპერატურა. ქუთაისში +14, ხაშურში +5, ბორჯომი +8, ბაკურიანი +1, ხოლო გუდაური -4 გრადუსი ტემპერატურა. ცხინვალში სინოპტიკოსები 7 გრადუსს ვარაუდობენ, გორში +8, თელავი +5, რუსთავი +5, თბილისი +5 გრადუსი სითბო. ასეთი მაგარი ამინდია, ფრენისთვის ამინდი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, მით უმეტეს როცა ესე იგი ამ უნივერსიტეტს თელავშიც კი აქვს აეროპორტი. ამ აეროპორტზე ჩვენ შემდეგ ჩართვებში ვისაუბრებთ და შეიძლება იმ კვირაში ვესტუმროთ კიდევაც და მართლაც გავფრინდეთ, თუმცა არანაკლებ ფრენის სიმულაციას დღესაც კი მოახდეთ ბოლო ჩართვაში. ეს ჩემს წამყვანებს მე შევეკითხოთ, თქვენ გიყვართ ფრენა, გიოცნებიათ ბარკოს მე მიოცნებია ბავშვობაში, ძალიან მინდოდა განსაკუთრებით მე გამახსენდა ეს ყველაფერი Catch Me If You Can ეს ფილმი არის, ალბათ ყველას გაქვთ ნანახი ლეონარდო დიკაპრიო, რომ თაღლიცია და თან პილოტი როა და აი გიჟდებოდი, ეს ძალიან ესეთი კოსტუმები აქვს ხოლმე კაპიტნის და უკანეს გოგონები რომ მოყვებიან ხოლმე, იგი იყო ჩემთვის საოცარი კადრი და კი ოცნებ წარმომიდგენია როგორი შეგრძნება, ანუ რაღაცა დიდ მანქანას ვატარებ და თვითმფრინავს რო აფრენდა ეს ამდენი ადამიანი რომ მიქხავს. ფრენით და ნუ სიმულაციას აკეთებ ვითომ შენატარებ სინამდვილეში რა თქმა უნდა ხა გეხმარებიან, მაგრამ ყველაზე ეფექტური და დასამახსოვრებელი ჩემთვის იყო ეს უწონადობის მომენტი, როდესაც ესე რთავენ, ძრავს და თითქოს ვარდები აი ამის განცდა გაქვს და საოცარია რაღაც შიში და რაღაცა ინტერესი ერთად რაღაც ესეთ განსაკუთრებულ ემოციებს იწვევს. გიორგი, ხო არ აპირებ გაფრენას დღეს რამე სხვა გვიმალა. მართლა ძალიან საინტერესოა და მე გამწვევა მაქვს თქვენთან. აბა დღეს ჩავჯდები სიმულატორში, ანუ რეალურთან ძალიან ახლოს არის ეს ყველაფერი, ვისწავლი ფრენას და იქითა კვირაში მეწავალ თელავში, აეროპორტში, მიმინოში, სადაც გავფრინდები, ხო და სადაც შეგიძლიათ თქვენ წამოხვიდეთ და ჩემთან ერთად იფრინოთ, რა ვიცი, დღეს როგორ ვისწავლებ, ბოლო ჩარტაში გაჩნია როგორ ვიქნები, როგორ დამაჯერებელი ვიქნები. ეს ერთ დღეში არ მგონია რომ ისწავლო, მაგრამ არა უშავს. რატო პარაპლანით ხო ვიფრინე? ეგ არ არის საკმარისი იმისთვის რომ თვითმფრინავი არ პარაპლანით ვიფრინე. რატო მანქანის მართვა ხო ვიცი, შეგიძლია ესეც გეტყვა. ძრავების ოთახში ვიყავი, თეორიულად ვისწავლე, ეხა ფრთები. მეგობრებო, ასეთი პოზიტიურად და ხმაურიანად ვიწყებთ დილას და აეროდინამიკის ოთახში გადავინაცვლებთ შემდეგ ჩართვაში და იმის შემდეგ ჩართვაში პილოტებს გავესაუბრებით და სიმულატორის ოთახში გავაგრძელებთ თქვენს ჩართვას. რამდენად არის შესაძლებელი ერთ დილაში ისწავლო ფრენა. მადლობა გიორგი. დაგიბრუნდებით უკვე მომდევნო საათში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ გადაცემის მთავარ თემებს.
2019 წლებში საქართველოში ჩატარებული მრავალ ინდიკატორული კლასტერული კვლევა 180-ზე მეტ ინდიკატორს ფარავს, მასში 14000-ზე მეტმა შინამეურნეობამ მიიღო მონაწილეობა. კვლევის ერთ-ერთი მიმართულებაა ბავშვის აღზრდის მეთოდები და სწორედ ამ მიმართულებაზე ვისაუბრებთ დღეს სტუმართან ერთად. მომდევნო საათში მოგიყვებით, როგორია ბავშვებში ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის უახლესი მაჩვენებელი. ალბათ ხშირად დაგიგუგლავთ სტივ ჯობსის ან ბილ გეიტსის 10 საყვარელი წიგნი, იმიტომ რომ ჩვენ როგორც წესი გვაინტერესებს, რას კითხულობენ ხოლმე საზოგადოების ცნობადი ან წარმატებული ადამიანები. მიხვდებოდით ალბათ დღეს წიგნების რუბრიკის დღე გვაქვს და ცოტა ხანში გიჩვენებთ საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი აქტივისტის შოთა დიღმელაშვილის, რა თქმა უნდა, მისი ბიოგრაფია ბევრად უფრო ვრცელია, მაგრამ ამაზე ცოტა მოგვიანებით ის გვირჩევს მის საყვარელ წიგნებს, უბრალოდ წიგნებს, რომელმაც შეცვალა მისი წარმოდგენა გარკვეულ საკითხებს. წიგნების თემას გავაგრძელებთ. საბა 2019-ის გამარჯვებულები კვირას გახდება. ცნობილი წლის მთავარ ლიტერატურულ მოვლენას წელს ცოტა დააგვიანდა, მაგრამ მაინც გაიმართება. საღამოს თბილისში სახელმწიფო კონსერვატორია უმასპინძლებს ღონისძიება საღამოს 8 საათზე დაიწყება. ორგანიზატორები გვპირდებიან, რომ წელსაც, როგორც სხვა დროს, საბა საინტერესო გამოცემებსა და ავტორებს გააცნობს მკითხვას. წელს საბასთვის მე-17 წელია. დაჯილდოების ცერემონია გაიმართება 8 დეკემბერს საღამოს 8 საათზე თბილისის კონსერვატორიის დიდ დარბაზში. მოგეხსენებათ, ეს არის ლიტერატურულ სფეროში მთავარი მოვლენა. როგორც ერთმა ქართველმა მწერალმა თქვა, საბა თუნდაც იმიტომ არის კარგი, რომ მინიმუმ რამდენიმე თვე მთელი საქართველოს საუბრობს ახალ წიგნებზე და ახალ ტექსტებზე. ცვლილებები არის ის, პირველ ყოვლისა არის ახალი წიგნები, ეს არის მნიშვნელოვანი ცვლილება, ეს არის გაზრდილი საპრიზო ფონდი და ის ცვლილებები, რომელსაც ადგილზე ნახავს მსმენელი, მკითხველი, მაყურებელი. დღეს ჩვენი სტუმარია ქართველი დიზაინერი, რომელიც თავის დასთან ერთად ქსოვილზე ხელით ხატავს და ქარგავს. შეიძლება ეს იყოს ვეფხისტყაოსნის თემა. ბოლო პერიოდში კი აქტიურად დაიწყეს ანიმაციების გადმოტანა სამოსზე. ნანო ურიათმყოფელი ლანანოს თანადამფუძნებელი არის დღეს ჩვენთან სტუმრად და ის მოგვიყვება მისი საქმიანობის შესახებ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ხო, როდის დაიწყეთ? დასთან ერთად, ხო, დაიწყეთ ეს გადაწყვეტეთ ალბათ, რომ შეიძლება რაღაც სამოსი შეგექმნათ, კერავდით მანამდე რაღაცა ხატავდით თუ როგორ მოვიდეით, როგორ მიხვედით აკა? კი, 2 წელზე მეტია დაახლოებით, რაც ამ საქმიანობით დავკავდით. თუმცა ჩემი პირველი პროფესიით თქვენი კოლეგა ვარ და შესაბამისად ეს სივრცე ჩემთვის ისეთია საინტერესო და ახლო. მაგრამ დიზაინი და ლანანოს სამოსი ეს ჩვენთვის ნიშნავს ორი დავართ, ლანა და მე, ნანო სახელით აქედან გამომდინარე შედგა სახელების მიქსი. 2 წლის წინ გავჩნდით ქართულ ბაზარზე, თუმცა რეალურად დაიწყო ისე, რომ პირველ ეტაპზე ქართულ ბაზარზე არ ვიყავით. ჩვენი პირველი გასვლა მოხდა ყაზახეთში. მოდის კვირეულში მივიღეთ მონაწილეობა და საინტერესო გამოხმაურება მოხდა. შემდეგ ვეფხისტყაოსნით გახვედით. ვეფხისტყაოსნის თემა და იყო შერეული მიქსი გაკეთდა კოლექციის გასული წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციით გავედით და ამ ვეფხისტყაოსნის შემდეგ გაჩნდა იდეა რეალურად იმ თემით, რითაც დღეს თქვენთან ვარ წარმოდგენილი, ეს არის ქართული ანიმაცია, რომელიც პირველად სანამ ანიმაციაზე მივალთ, მოდით ვეფხისტყაოსნით დავიწყოთ, რადგანაც თქვენს ვეფხისტყაოსნით დაიწყოთ. ეს იყო როგორ, ანუ ქსოვილზე ხატავთ კიდევაც, ხო? ერთი არის რომ რაღაც ქვებით ნაქარგობები იქნება, შეიძლება იქსოვებოდეს და მეორე როდესაც ქსოვილზე იხატება, რაც ალბათ არ არის მარტივი, ხო? ტექნოლოგიურად ხო, ერთ-ერთი ყველაზე ცოტა რთული მიმართულება, ეს არ არის მარტივი, თუმცა ვეფხისტყაოსნის ნაწილი, რომელსაც ვამზადებდით, ეხებოდა იმდენად ძვირფას ნაწარმოებებს, ამის უბრალოდ გამარტივებული სახით გადმოცემა იქნებოდა. ვფიქრობდით, რომ არასწორი, ამიტომ გადაწყდა, რომ ვეფხისტყაოსნის ნამუშევრები შესრულებული იყო ხელით ქსოვილზე ხატვა, რომ არის სპეციალური აკრილის საღებავები, რომელიც ქსოვილზე გადადის, რომელიც ინარჩუნებს მდგრადობას და ამიტომაც ამ ფორმით გამოვხატეთ ძვირფას ქსოვილებზე. აი ზუსტად ამას ხედავს ახლა. კი, ეს არის. და გაფორმებული არის ქვებითაც, ძვირფასი და ნახევრად ძვირფასი ქვებით, ხელით ნახატი და ნაქარგი, ასევე ეს არ ხდება, აქ პრინტის თემა არ არის გამოყენებული. აი ამ მომენტში, რასაც ადევნებ თვალყურს, კი, ეს არის ძვირფასი. აი აქ სცენა გამოყენებულია. თვითონ მასალა ხო? ვეფხისტყაოსნის შემთხვევაში უმეტესი ნაწილი ეთმობოდა ფარჩას, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი და ძვირადღირებული ქსოვილია. წუნა და წრუწუნას შემთხვევაში პირველი ნაწილი ეხება შალის ქსოვის, რადგან ნაქსოვის სახით მივაწოდეთ პირველი რამდენიმე
ზედატანი მომხმარებელს ხო წუნა გვაქვს ბოტანილი. ხო ერთი ჩვენ ეგზემპლარი ერთადერთი, იმიტომ რომ ზოგადადაც ესე ეს არის ყავთ საკეთო როგორ არის, იმიტომ რომ საკმაოდ ისეა, ხო, არ იქნებოდა მარტივი, ხო? ამ ხელა სცენის მოქსო. პრინციპში ყველასთვის არის, ხო, უფრო ქალბატონები, ნუ ალბათ უკვე ქალბატონები ჩვენ ვაკეთებ, რომ არ დაგვეჩაგრონ მამაკაცებიც აუცილებლად აი საწყო აუცილებლად კი შოურუმში მასპინძებთ, სადაც თქვენი გადაღები ჯგუფი მივიღეთ, აი იქ შოურუმში მასპინძებთ მამაკაცებსაც და შემოგთავაზებთ ამ კოლექციას. შალის ქსოვილს ზოგადად არ ჭირდება განსაკუთრებული მოვლა, თუმცა ის ნაწილი, რომლებიც არის დამუშავებული წარწერები, ფიგურები, აუცილებლად ხელით უნდა შესრულდეს, სხვა შემთხვევაში ვფიქრობ იმ ვერ გადმოსცემს სათქმას თუ კი ხელით არ ნამუშევრა და ისე როგორც ყველა სხვა სფეროში ის რაც იქნება ხელით განსაკუთრებულ ღირებულებას იძენს და რაც თავარია არის limited edition, ანუ ის რაც არ განმეორდება ერთი კონკრეტული უნიკალური მხოლოდ ერთ ადამიანს ექნება. საინტერესო. ნახატის შემთხვევაში ალბათ ყველას გავჩნდა კითხვა რომ თქვა გასუფთავების გარეცხვის ამ დროს რამდენად შეიძლება საფრთხე შეექმნას. ნახატი ანუ ვეფხისტყაოსნის ნაწილს გულისხმობთ ალბათ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ნახატების მიმართულებით არ მივდივართ მიუხედავად იმისა, რომ ანიმაცია ჩვეულებრივ ექვემდებარება იმ გასუფთავების საშუალებებს, რაც არის მიღებული ქსოვილთან დაკავშირებით, ანუ არ კარგავს ფერს სიხასხასეს, რაც არის. ყაზახეთში გავიტანეთ, ანუ იქ რამდენად მაღალი იყო ინტერესი ქართული. ძალიან კარგი და უმეტეს სამოსის და კულტურის ქართველების გარკვეულ ნაწილს იქ მცხოვრებ ქართველებს საელჩოს წარმომადგენლებს შევხვდით და ეს მათთვის იმდენად ძვირფასად მიიღეს, ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა და ჩვენი კოლექციის ეს უმეტეს ნაწილი ხა ეს რასაც ხედავთ, სწორედ ყაზახეთის შოურუმში დარჩა, იქ სადაც არიან სხვა ადგილობრივი დიზაინერები და იქ მოხდა ამ მასალის რეალიზება. თვითონ სამოსის ფორმაც ხო რაღაცა ვეფხისტყაოს დროს რო უხდება და შეეფერება ისეთია, ხო რაღაცა გრძელი ლაბადები. ხო, უფრო ლაბადების და მოსასხამების თემატურად თან რომ ყოფილიყო არა ძალიან თეატრალიზებული, მაგრამ მაინც უფრო ამაღლებულ განწყობას შექმნიდა მოსასხამები. ყოველდღიური სამოსი? ვეფხისტყაოსნის ნაწილი არ არის ყოველდღიური სამოსი, ну განსხვავებით სხვა casual ნაწილისგან, რომელსაც ლანანო ამზადებს, ან თუნდაც წუნა და წრუწუნას ქართული ანიმაციის ამ რატომ გადაწყვიტეთ ან ხო არის ხოლმე რაღაცა ეტაპი, როდესაც აი უცებ ცვლი რაღაცებს და იწყებ შენი საკუთარი სტარტაპისზე მუშაობას. და არის ხოლმე რაღაცა მამოძრავებელი ან ინსპირაციას რაც გაძლევს ან რაღაცა ემოციური დატვირთვა, რატომ ამ სფეროში ინსპირაცია ამ მიმართულებით ხო ხაზით? ხო, ყოველდღიურ გასაგებია. ყოველდღიურად ხდება და აუცილებელია ინსპირაცია, სხვაგვარად ვერ განვითარდები ყოველთვის რაღაცას ახალს ეძებ. ბავშვობას უკავშირდება რეალურად ის ამ ყველაფრის დაწყება, ჩვენს ინტერესს რომ შეგვექმნა რაღაც ახალი, თუმცა მაშინ ეს ვერ გავიაზრეთ ბავშვობის ასაკში, რომ ეს მერე პროფესიად იქცეოდა. თუმცა დღეს პროფესიად იქცა და თუმცა არ გამოურიცხავ აგრეთვე ჟურნალისტიკასთან ამ ყველაფრის კავშირს, იმიტომ რომ რეალურად ეხმარება პირველი პროფესია არის თვალსაზრისით, ურთიერთობების თვალსაზრისით, კომუნიკაციის ნაწილში სრულიად თანხმედრაში მოდის, ამიტომ ორი პროფესია კარგად ერწყმის ერთმანეთს. ნანო, თემატურად ანუ გაგრძელდება ანიმაციის თემა, მხოლოდ წუნა თუ შეიძლება რაღაც დაემატოს? კი, არის რამდენიმე დიდი რაოდენობა არა გვაქვს ქართული ანიმაციის, თუმცა რაც არის მათ შორის ყველაზე ემოციურად მისაღები, რაც ხო პირველი აი გამოკითხვის შედეგად რაც ირგვლივდება. კი, აი რომელს მიიღებ და უფრო მომხმარებელი და რაც ყველაზე მეტი გამოხმაურება მოყვა წუნა და წუწუნა შემდეგ მომზადდა ეს სამოსი, თუმცა გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ქართული ანიმაციისთვის ერთი უნიკალურია ყველა და ესე ყოველდღიურზე უნიკალურია. ხო, ანუ თითო ამ შემთხვევაში ის როდესაც რაც გვაქვს წარმოდგენილი, იგივე სცენა არ განმეორდება, იმიტომ რომ რამდენიმე სტოპ კადრებით უკვე ვიღებთ ანიმაციას, რომელიც იქნება ერთი თემა, თუმცა სხვადასხვა კადრით გაცოცხლებული, რომ არ მოხდეს განმეორება და ის შევინარჩუნოთ, რასაც ვამბობთ, რომ ეს იქნება მხოლოდ ერთი. ყაზახეთის გარდა ქართულ მოდის კვირეულებზე მოსინჯავთ ძალებს? ჩვენი სამომავლო გეგმაც ეს არის, ნელ-ნელა ეტაპობრივად ვითარდებით ბრენდისთვის ზოგადად ცოტა დროა 2 წელი იმ
იმისთვის, რომ ხმამაღალი სხვადასხვა ტიპის აქტივობები განახორციელოს და ამ საფეხურზე ავიდეს, სადაც რაც თქვა ჩვენი მოდის კვირაობები, ამ შემთხვევაში Mercedes-Benz-ის მოდის კვირაობები გვაქვს სამომავლო მიზნად, თუმცა იმდენად კარგ მომზადებას ითხოვს და ითვალისწინებს, რომ ჩვენც გვინდა, რომ შესაბამისად მზად ვიყოთ ამისთვის. თუმცა ამ ეტაპზე ნელ-ნელა განვითარდით და ეხლა შოურუმის ეტაპზე ვართ გადასულები, აქ მივიღებთ მომხმარებელს. ეს თემები იხურება, ვთქვათ, ვეფხის ტყავსნის თემა უკვე დახურულია და დასრულდა, ვთქვათ, ამ კოლექციაზე, თუ შეიძლება რაღაცა ახლებური სახით კიდე მოხდეს ამის გამეორება. შეიძლება, თუმცა ამ შემთხვევაში ეხლა ჩვენი საუბრიდან გამომდინარე, მე არ მინდა მაყურებელს დარჩეს იმის დაბრძილება, რომ მხოლოდ რაიმე ტიპის თემას ვიღებთ და ვამუშავებთ. ეს არის იმ პარალელურად იმ casual ან გამოსასვლელ სამოსთან ერთად მიდის რაიმე თემის წამოწევა, რომ არ იყოს მხოლოდ და მხოლოდ ტენდენციური მოდის მიმართულებით არ წავიდეთ და სხვადასხვა თემებს გამოვეხმაუროთ. ამიტომაც მოხდა თავის დროზე ვეფხის ტყავსანი, დღეს უკვე ქართული ანიმაცია. ერთი კითხვა მაქვს. თვითონ პროდუქტი, ან ცხადია ჩვენ კონკრეტულ ფასებს ვერ ვიტყვით, მაგრამ პრემიუმ სერვისია, უბრალოდ პრემიუმ პროდუქტები, აი საფასო კატეგორია რა ვთქვათ, ანუ მისაღებლი არის. საშუალო და მაღალი შემიძლია ვთქვა. საშუალო მიდის უფრო casual სამოსის ნაწილში, ის რაც არის თითოეული ლიმიტად, რაზეც საუბრობდით, ამ შემთხვევაში შედარებით მაღალია, თუმცა რადგან ძალიან საინტერესო ეტაპი გვაქვს ახლა და პერიოდი გველოდებით ახალ წელს, ვფიქრობ, რომ მომხმარებელს აუცილებლად უნდა შევთავაზოთ ისეთი არა ქართული, მაგრამ ნამდვილი ფასდაკლება და შესაბამისად ფასდაკლებებით მივიღებთ მომხმარებელს. დიდი მადლობა, ნანო, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. და მადლობა, რომ გამნახეთ ჩვენს სტუმრებს. ჩვენ გავაგრძელებთ გადაცემას. გუშინ სტამბაში ახალი წიგნის როცა მთვარეზე გავიარეთ პრეზენტაცია გაიმართა. წიგნი ეძღვება ადამიანის მთვარეზე გაფრენის 50 წლის თავს. ის განკუთვნილია მოზარდებისთვის და საინტერესოა ილუსტრირებული. წიგნის თარგმანზე ნიკა ლოლაძე მიმუშავა, პროფესიით ასტრონომმა. პრეზენტაციაზე აპოლოს მოდელიც მოიტანა, რომელიც თავის შვილთან ერთად დააწყო. მაკეტი წარმოადგენს ორიგინალი ხომალდის სრულ ანალოგს, რომელიც მასშტაბში 100-ჯერ არის დაპატარავებული. ალბათ პირველ რიგში გაგეცნობით სოფლიო კულტურას მე ამ წინვალებდი წიგნი გამოვიდეს ეკონომიკური როგორც მეცნიერების ვფიქრობ რომ ძალიან კარგი წიგნია წელს მთელი მსოფლიო აღნიშნავს ადამიანის მთვარეზე გაფრენის 50 წლის თავს და ჩვენი გამომცემლობაც ეხმაურება მნიშვნელოვან მოვლენას და ეს გამოცემა სწორედ ამ მოგზაურობის შესახებ არის. თითოეული აპოლოს მისია არის წარმატებული, წარუმატებელი, ასტრონავტების შესახებ არის დაწვრილებით ინფორმაცია, რაკეტა როგორ შედგებოდა, რა ნაწილებისგან შედგებოდა, ასე ვთქვათ, ყველაფერი მთვარეს მოგზაურობის შესახებ. თარგმანი პირველი არ არის, თუმცა გამოცემული წიგნი პირველია. განათლებით ასტროფიზიკოსი ვარ, თუმცა ამ საქმით არ ვარ დაკავებული, არც ყოფილ ვარ, მაგრამ ეს თემა ზოგადად მაინტერესებს ძალიან. ვცდილობ მაქსიმალურად კოსმოსთან დაკავშირებულ საკითხების, ასე ვთქვათ, მაჯისცემაზე მსოფლიოში რა ხდება ამ მიმართულებით, ამის შესახებ ინფორმაციას ვადევნოთ ვალყურით და ჩემთვის ზოგადად ძალიან საინტერესო თემაა. დღეს გალერეა წითელი კვადრატი წარმოგიდგენთ ლევან მარგიანის პერსონალურ გამოფენას მებადურები. ექსპოზიციაზე მხატვრის 30-მდე ნამუშევარს აერთიანებს, მათ შორისაა ნახატები, თასებზე შესრულებული ილუსტრაციები და პრინტები. მარგიანის ეს რიგით მე-19 გამოფენაა. ამჯერად მან თავისი ნამუშევრები გამოიყენა ფურცლოვანი ოქრო, მოვერცხლილი თითბერი, აკრილი და ნახევრად ძვირფასი ქვები. ექსპოზიცია გალერეაში 13 დეკემბრამდე გაგრძელდება. ეს კოლექცია გაკეთდა 4 თვის მანძილზე, არის უმეტესობა ახალი ნამუშევრები 2019 წელს შესრულებული. ცადე სხვადასხვა მოჩარჩოების შესრულების სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები გამოვცადე. ნამუშევრები შესრულებული არის მინიატურის ტექნიკით, დიდი ნაწილი და არის აჯარული ფერწერის ინტერპრეტაციები, რომლის აი ესე თავისუფალი ვერსიები შევასრულე და არის რამდენიმე ნამუშევარი სახარებისებული იგავების თემაზე. ჩვენს გალერეაში უკვე მეორედ იმართება ლევან მარგიანის ნამუშევრების გამოფენა. ეს გამოფენა დაგეგმილი იყო რამოდენიმე თვით ადრე. და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ექსპოზიცია წარმოადგინა.
ნიუ-იორკის მთავარი საახალწლო მოვლენა საშობაო ნაძვის ხე როკფელერის ცენტრში უკვე აანთეს. ხე, რომელიც ათასობით ფერადი სანთლით სანათით მორთეს, სიმაღლით 23 მეტრია, მისი ასაკი კი 60 წელია და ნიუ-იორკის შტატში, სოფელ ფლორიდაში, კაროლ შულცის საკუთრებაში მოჭრეს. საშობაო ნაძვის ხის კენწერო სვაროვსკის ბროლის ვარსკვლავითაა მორთული. საშობაო ნაძვის ხე 17 იანვრამდე იქნება ანთებული. როკფელერის ცენტრში საშობაო ხე პირველად 1921 წელს აანთეს, ხოლო 1951 წლიდან საშობაო ნაძვის ხის საზეიმო ანთებას ტელევიზიით გადასცემენ. ნამდვილად იმედია ჩვენს ქალაქში და შემოვა საახალწლო განწყობა განთავებისთვის მზადაა უკვე ხარ მოგირთავს უკვე ნაძვის ხე როდესაც იწყება? მე მგონი ამ უქმეებზე მე მომიწევს ნაძვის ხის მორთვა. უკვე დროა, ხო, იმიტომ რომ რაც პრომალი შეიქმნა განწყობა სუპერ ესეთია. ხო, ეს განწყობა დიდხანს მიყვება კარგი. რა ისეთია რა, მარტივი საქმე არ არის, სერიოზული საფასური. დეკემბერში პრინციპში ნებისმიერ ხო უქმეებზე უკვე შეიძლება რომ ნაძვის ხე დადგას. ოკეი. კინოფესტივალის ფარგლებში რეჟისორ ნიკა ციკლაურის დოკუმენტური ფილმის ჩვენება გაიმართა. სხვა მეზობლები ასექვია ფილმს, რომელიც გვიყვება იმ ცხოვრებისა და ფრინველების შესახებ, რომლებიც ჩვენთან ერთად ქალაქსა და მის შემოგარენში ცხოვრობენ. სხვა მეზობლები მაყურებელს საშუალებას აძლევს 32 წუთით მოწყდეს თავის ყოველდღიურობას და მის ირგვლივ არსებული სხვა სიცოცხლე დაინახოს. ფილმი არაკომერციულია და მისი მიზანი საზოგადოებაში გარემოს დაცვისა და ეკოლოგიის საკითხებზე ცნობიერების ამაღლებაა. მალე ფილმის ნახვა ინტერნეტითაც გახდება შესაძლებელი. ხო, ჩვენ რამდენჯერმე ვაჩვენეთ ეს ფილმზე ხო ჩვენთან ეთერში. ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებინა თბილისში, აი ჩემს მეზობლად სახლში, რო ცხოვრობენ ცხოველები და მათი ასვალ-დასავალი არავინ არ იცის და რო არ არის აუცილებელი იმისთვის, რომ ცხოველი ნახო წახვიდე მთაში, ამაზე გვინდოდა ფილმის გაკეთება. შემდეგ ფორმა მოიტანა ეგეთი დოკუმენტური ფილმის, ასე ვთქვათ, მომხატრულო ფორმა, პატარ-პატარა ისტორიები, პატარ-პატარა მაგათი პრობლემები და ასავალ-დასავალი ვაჩვენეთ. ამ რეჟისორის ნამუშევარი პირველი იყო. ძალიან მომეწონა, საკმაოდ საინტერესო იყო ეს რაღაცა ბუნების და ჩვენი ურბანული ცხოვრების შერწყმა და რაღაცა ცოტა სევდიანიც არის გაფიქრებს ამ რეალობაზე, რაც გვაქვს. მინდა ვთქვა, რომ აფრთხოვანებული ვარ, მაგრამ ამ ფილმის მერე უფრო მეტად დამეწყდა და სურვილი ქალაქიდან გაქცევა. იმიტომ ისე შემოვიჭერით უხეშად ამ ცხოველების სამყაროში, რომ აღარ დაუწოვეთ ადგილი. რა კარგია, რომ რამდენიმე ადამიანს მაინც დააფიქრებს ეს ფილმი იმაზე, რომ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენს გვერდით ცხოვრობენ ისეთი ცხოველები, რომლებიც ჩვენ შევიჭერით მათ სამყოფელში რეალურად და ურღვევთ ყველანაირ მყუდროებას და უფრო მეტიც უკვე სიცოცხლის უფლებასაც აღარ უტოვებთ. კი, ნამდვილად დაგეთანხმები, იმიტომ რომ ყოველდღიურად ხედავთ, როგორ იჩეხება რაც ხეები და შენდება რაც კორპუსები, სადაც ეს ცხოველები უბრალოდ ვეღარ ახერხებენ ცხოვრებას და მახსოვს სალომეს სიუჟეტი. მომცემლიძემ გააკეთა სიუჟეტი ამ თემაზე. და ბევრი ისეთი აღმოჩენაც არის, რომ წავით თუ ცხოვრობთ ჩვენს ირგვლივ თბილისში, არავინ არ უცადეთ და წავით არის თორსები დიდი ღომში, ხო, აღარ მახსოვს ზუსტად რა ადგილზე დაფიქსირდა. და აქვთ, ხო, რაღაც წავების ოჯახი არის. მე მგონი ისეთი მithumetes ინტერნეტში თუ გახდება ხელმისაწვდომი და თან ფილმი არაკომერციულია, ყველას ვურჩევდი რომ ნახოს განსაკუთრებით პატარებთან ერთად, იმიტომ რომ თავიდანვე შევაჩვიოთ ამ ყველაფერს. ახლა დაუბრუნდეთ ჩვენ შეკითხვას და მანამდე თქვათ, რომ ჩვენ დაგვავისწა რომ გვეხსენებინა სტუმართან მიმართებაში, ჩვენი სტუმარი წინა რამდენიმე წუთის წინ იყო, მოხდა ჩვენთან Facebook-ის წყალობით, ანუ ჩვენ გვერდზე მოგვწერა და აქედან აღმოაჩინეთ ეს ადამიანი, მოვიდა ჩვენთან და საკმაოდ აქტიურად ვიყენებთ სოციალურ ქსელებს, აი კითხვასაც პერიოდულად ვსვათ ხოლმე გადაცემის წინადღეს. გუშინდელი კითხვა იყო, რა არის თქვენი ყველაზე ექსტრემალური გამოცდილება ან ოცნება? და საკმაოდ საინტერესო კომენტარები მოგწერეს, დაივინგი იყო, პარაშუტით გადმოხტომა ლიდერობდა, როგორც წესი, უბრალოდ პარაპლანით გაფრენა. და სხვათა შორის უკვე არის შესაძლებელი პარაპლანით ფრენა. თბილისშიც, გუდაურშიც, გიორგი ბაციფრენა, გუდაურში, ყაზბეგშიც, თორცები რამდენიმე ადგილზე. მოკლედ ეს შეიძლება მარტივად ახდენადი ოცნება იყოს. პარაშუტით გადმოფრენას რაც შეეხება ხო ეს ნაკლებად ჯერჯერობით როგორც ვიცი. მინდა რომ პარალელურად კადრები გიჩვენოთ, ანუ ეს ძალიან ექსტრემალურია, ამას პროფესიონალი თუ მოახერხებს და არ არის ესეთი მარტივი, მაგრამ ნუ ეს რაღაც ტურნირის სახეც აქვს ამას, ხო? ველოსიპედით ეშვებიან გაუვალ ტერიტორიაზე მთიდან პრინციპში.
საოცარი ესე აქვთ, რა ქვია, გამბედაობა ამ ადამიანს. ეს არის სნოუბორდი, აი ამას რო უყურებ, როგორ ეშვება აქედან საოცრება. მაგრამ ცოტა დავტოთ და უყუროთ ამ ვიდეოებს, იმიტომ რომ მე წინა საათშიც ვთქვი, რომ ერთი არის ერთი სიამოვნება ამის ყურება, ხო? იმიტომ რომ ყურებაც სიამოვნებას განიჭერს. მოაქვს და კარგი ემოციები. გამოგიცდი არადეს მე? არა, ესეთი დაშვება გაუვალ. არა, სნოუბორდს არ ვიზახი რა, ამ ექსტრემალური სპორტი. კი, მე ეთერშიც კი გადავხტარ ვარ მაღლივის ხიდიდან, თოკით ჩახტომა და საკმაოდ ისეთი იყო. ცოტა რთული არის გადადგეს პირველი ნაბიჯი, ხო, რომ აი გადასავარდნთან რო გახარ და ეს გადადგა ნაბიჯი და გადახტე არ იყო შეგიცვალა რა ეს რაღაცა რომ გადააბიჯა ამ შიშებს. იცი რა რაღაცა წლების შემდეგ მე საერთოდ უარი ვთქვი ექსტრიმს ყველდღე ექსტრემალურ. გეყო რა ექსტრიმი უკვე. ამასაც მე მგონი უფრო აქ რაღაც თავისი ასაკი, ხო? რაღაცა პერიოდი ყველაფერზე მარტივად მიდიხარ და კიდე რომ ეს ძაფრის შეგრძნებები გამოსცადა და ცოტა მე ნელ-ნელა რაღაცა ეშვები და არა მე ვერ ვეშვები, იმიტომ რომ სულ ორი კვირის წინ მოვხსენი თაბაშირი მაგის გამო ზუსტად და მოიხსენი თუ არა თაბაშირი ეგრევე იგივე გავაკეთე. კიდე გვაქვს ერთი ვიდეო, ხო? კიდევ გვაქვს, ხო, ანუ ეს base jump-ი, ეს საოცარი, ანუ ვერ ხვდები როგორ აქვს იმის გამბედაობა, რომ აი ამას აკეთებენ ხოლმე, იმიტომ რომ აი პარაშუტით გადმოხტომა ხო არის საოცარი შეგრძნება, მაგრამ წარმომიდგენი აი ამას რო აკეთებ. ეს არის სპეციალური კოსტიუმი, რომელსაც იცმევ და აქ ფრთების მაგვარი ხო, ხელები და თუ არ ვწდები, მინიმუმ 50 ჯერ უნდა იყოს გადმოხტარი პარაშუტით, რომ აი ამის ნებართვა დაგრთონ. ხო, ნებართვა დაგრთონ და ალბათ შენს რო გარისკო. აი მე ზუსტად ამაზე ვამბობდი, პირველი ნაბიჯის გადადგმა არის ძალიან რთული, ნახე, უყურებ აი ასეთ საოცარ სიმაღლეს და შენ უცბად უნდა გადაიშვა და წავიდა. თან გგონია რომ ძალიან ახლოს არის კლდეებთან, ხო? მგონია რომ ნამდვილად ახლოს არის. და ძირითადად აქცენტი ექსტრემის დროს ისინი თავად იღებენ თავზე დამაგრებული კამერებით. და შესაძლებლობებსაც კადრი მიუშვეს. უკვე ესეთია რა, ძალიან მოსახერხებელი არის GoPro-ს, ძალიან კარგი კამერები აქვს, ისეთი რომ ყველგან შეგიძლია დაიმაგრო და ეს ყველაფერი გადაიღო. საოცრება. ალბათ ყველანაირი ყველაფერი ადამიანი ამად, როდესაც აი ამ კადრს თუნდაც უყურებ შენ ზემოდან და მიფრინავ ასეთი სილამაზის თავზე. ერთი არის რომ ეს ფრენის სიამოვნება და მეორე უკვე ის სილამაზე, რასაც თქვენ მოთხედავ. ნახოთ აბა ფრენასთან დაკავშირებით. მაგრამ გიორგი ფრენაზე ისაუბრებს, პრინციპში ის ავიაციის უნივერსიტეტიდან შემოგვიერთდება, ბევრ თემას დავკვირდა, ნახოთ რომელ ერთზე ისაუბრებს ამ შემთხვევაში. ძალიან მოგიხდა. როგორ მოგიხდა? აი მაგაზე ვიძახდი ზუსტად წეგან. მაგრამ იმ ფილმში თეთრი ფერის არის ეს რა კუბდიც და ფორმაც. თეთრი ფერის არის, მეც მინდოდა რომ თეთრი ფერის ყოფილიყო, მაგრამ ამჯერად იყოს ლურჯი. თუ შავი იყოს, თავარია რომ რა ფერიც არის. კარგია. მეგობრებო, შეგახსენებთ რომ ჩვენ ვართ საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტში, სადაც მე თევზი წყალში ვარ, ესე იგი, ჩემი ბავშვობის ოცნება იყო, რომ ფრინავი ყოფილიყავი. ეს ოცნება ვერ ავიხდინე, მაგრამ სიმულატორზე მაინც დავჯდები, აი მომავალი ინჟინერები, მომავალი პილოტები ჩვენთან ერთად არიან და ასევე ჩვენთან ერთად არის ბატონი დიმიტრი ლომიძე, ბატონო დიმიტრი, დილა მშვიდობისა. მადლობა რომ გვასპინძლობთ. თქვენს უნივერსიტეტზე ჩვენ წინა ჩართვაშიც ვისაუბრეთ, ახლაც გვინდა ვისაუბროთ. ესე იგი, იმის გარდა რომ 4 წლიანი კურსია და ეს დიპლომი ჩვენებად რომ დავამთავრებთ ამ უნივერსიტეტს, სად შეგვიძლია რომ დავსაქმდეთ და ვიმუშაოთ. არა მარტო საქართველოში, არამედ სხვადასხვა ქვეყანაში შეგვიძლია, როგორც ვიცით, მუშაობა. დიახ, დილა მშვიდობის მოგესალმებით. სასიამოვნოა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ამ დიპლომის აღების შემდგომ სტუდენტები მიდიან სამოქალაქო ავიაციის აგენტოში, რომელიც არის ავიაციის მარეგულირებელი და იღებენ იქ კომერციული პილოტის მოწმობას. რაც უკვე არის იმის წინაპირობა, რომ ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ ავიაკომპანიებში და უკვე დავიწყოთ მუშაობა დიდ ლაინერებზე, ეგრეთ წოდებულ დიდ ლაინერებზე. ასევე შესაძლებელია აღნიშნული მოწმობის, ესე ვთქვათ, სხვა ქვეყანებში წაღება და იქაურ მოწმობა დაკონვერტირება, ანუ ვალიდაცია და ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ პილოტის პროფესია ძალიან მოთხოვნადია, მითუ დღითი დღე კიდევ უფრო და უფრო დეფიციტური ხდება და დიდია მოთხოვნა პილოტებზე, აქედან გამომდინარე სტუდენტებს ნამდვილად ძალიან დიდი საშუალება აქვთ, რომ დასაქმდნენ არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც. დიმიტრი, ერთი ძალიან საინტერესო
საინტერესო ამბავი გაქვთ თქვენს უნივერსიტეტში, რომელიც სხვათა შორის ძალიან დააინტერესებს ბევრ ადამიანს და იმისათვის რომ აიხდინოს თავისი ბავშვობის ოცნება, თუ სურვილი და ჰობი, მოყვარულთა წრეები გაქვთ. ანუ კურსები გაქვთ მოყვარულებისთვის, რამდენ ხნიანია ეს კურსი და ყველას შეუძლია თუ არა იფრინოს? ძალიან კარგი კითხვა. ნამდვილად ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ მოყვარული პილოტის სასწავლო კურსი, რომელიც არის მოკლეხნიანი, გრძელდება დაახლოებით 4-დან 6 თვემდე და დასრულების შემდგომ შესაძლებელია სოფლიოს ნებისმიერ წერტილში თქვენივე თვითფრინავით გავფრინდეთ და ამბობენ ხოლმე, რომ თვითფრინავის ყიდვა ყველას გონია, რომ რაღაც კოლოსალურ თანხებთან არის დაკავშირებული და ეს ნამდვილად ესე არ არის. თვითფრინავის ყიდვა თავისუფლად არის შესაძლებელი $20,000-დან ძევით და თქვენს მეგობრებთან ერთად შეგიძლიათ ძალიან ბევრი თავგადასავალი ნახოთ და ესე ვთქვათ გაერთოთ თქვენს მეგობრებთან ერთად და ასევე მინდა აღვნიშნო რომ ყველას გონია რომ პილოტის პროფესია რაღაც ასაკობრივ შეზღუდვასთან არის დაკავშირებული, თუმცა ესეც მითია და რეალურად ჩვენ გვყავს სტუდენტები რომლებიც მაგალითად არიან 60 წლის და კიდევ უფრო მეტის და ასაკი არანაირად არ წარმოადგენს დაბრკოლებას, თავარია გავიაროთ პილოტის სამედიცინო შემოწმება რომელიც არ არის რაღაცა დიდ სირთულეებთან დაკავშირებული. აუ მე ამან ძალიან მაინტერესებს სხვათა შორის საკუთარი თვითფრინავი, საკუთარი თვითოვევრო ფრინავ და ფრენაც იცი. მოკლედ ძალიან ესეთი მიმზიდველი გამოწვევა არის. მე ძალიან დიდ მადლობას გიხდით და ძალიან მაგარია რომ ესეთი კურსი გაქვთ, ყველას შეუძლია მართლაც იფრინოს თქვენთან და თან ძალიან ესე კვალიფიცირებული მასწავლებლები და ლექტორები გყავთ. მე წარმატებას გისურვებთ, პირდაპირ ეთერში პირობა მინდა დაგადებინოთ რომ თქვენს აეროდრომზე თელავში გაქვთ როგორც ვიცით. მე ვიცი რომ რეაბილიტაცია იყო, მოდი არემ ვისაუბროთ ამ რეაბილიტაციაზეც. რა სამუშაოები ჩატარდა ამ აეროდრომზე და რა იგეგმება მომავალში? ძალიან კარგი. ჩვენ როგორც თქვენ უკვე ბრძანეთ, ჩვენ თელავში გვაქვს პრაქტიკული მომზადების ბაზა, სადაც პილოტები და ასევე მათ შორის ტექნიკოსებიც გადიან საფრენოსნო და ტექნიკურ მომზადებას. თელავის აეროდრომი მინოს დაახლოებით 5 წლის წინ ჩაუტარდა რეაბილიტაცია. სრულად იქნა აღდგენილი ასაფრენ-დასაფრენი ზოლი და სამოსლო ბილიკები იქნა შემოღობილი და თუმცა კიდევ ახლა თავიდან ვაპირებთ რომ განახლდეს, ესე ვთქვათ, ასაფრენ-დასაფრენი ზოლი და სამოსლო ბილიკი და გვექნება თანამედროვედ ეს ვთქვათ მოწესრიგებული ასაფრენ-დასაფრენი ზოლი და აეროპორტი, სადაც სტუდენტები გაივლიან პრაქტიკას და გადიან მათ შორის ახლა. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი ჩვენ შემდეგ ჩართვაში მე დავჯდები იმიტირებულ თვითფრინავზე და შემდეგ კვირაში პირობა დაგვიდოთ იმიტრიმ რომ ჩავალთ თელავში და ვიფრენთ ნამდვილად. კარგი, გამარჯობა ჟანა. ჟანა არის მომავალი ინჟინერი. კი ბატონო. რამ გადაგაწყვეტინა რომ ინჟინერი იყოფილიყავი და აქ ჩაგებარებია? პირველ რიგში მოგესალმებით დილა მშვიდობისა. ზოგადად ვფიქრობ, რომ ეს პროფესია არის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული, საინტერესო და ესეთი სხვა პროფილის მქონე პროფესია, ამიტომაც შემთხვევით ეს ყველაფერი ყოველთვის საინტერესო იყო და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ ყოფილიყავი ინჟინერი და ჩემი ოცნებები რეალურად ნამდვილად ისეთი გამოდგა, როგორც წარმომედგინე ბავშვობაში თუნდაც. ძალიან მაგარია, მე ძალიან მიხარია რომ ამ უნივერსიტეტში სწავლობთ და ასეთ საინტერესო პროფესიას ეუფლებით. მარიამი, შენც მომავალი ინჟინერი ხარ? დიახ, პირველ რიგში მოგესალმებით. დიახ, ვარ მომავალი ინჟინერი. ანუ სპეციფიკისგან გამომდინარე ავერჩიე ეს პროფესია, ესე რომ ვთქვა, რადგან ვფიქრობ, რომ მრავალფეროვანი იქნება ჩემი ცხოვრება და საინტერესო ასევე ამ განხრით. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ, ჩვენ ძალიან საინტერესო ოთახში ვართ. ამინდის პროგნოზს წავიკითხავ, ფრენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი ამინდი გველოდება, ალბათ დამეთანხმებიან ჩვენი ინჟინერები და პილოტებსაც გაგაცნოთ შემდეგ ჩართვაში. ბათუმში +13 გრადუსი სითბოა ნავარაუდები. ფოთშაერის ტემპერატურა ასევე 13 გრადუსამდე აიწევს, სოხუმი +12, ზუგდიდი +12, ხელუცაგერი 7 გრადუსი ტემპერატურა. მესტია +2, ოზურგეთი +15, ამბროლაური +7, ახალციხე +7, ხოლო სამტრედია +5 გრადუსი ტემპერატურა. ქუთაისში ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსამდე აიწევს, სინოპტიკოსები ხაშურში 5 გრადუსს ვარაუდობენ, ბორჯომი +8, ბაკურიანი +1, ხოლო გუდაური -4 გრადუსი. ცხინვალი +7, გორი +8, თელავი +5, რუსთავი +5, ხოლო ჩვენი დედაქალაქი თბილისი +5 გრადუსი ტემპერატურა. გუშინელთან შედარებით დღეს უფრო აიწია ტემპერატურა, -0 გრადუსი დღის განმავლობაში არ ფიქსირდება ჩვენს ქვეყანაში, თუმცა მაინც საკმაოდ ცივა, ასე რომ დაგეგმეთ დღე და თბილად ჩაიცვით. მადლობა გიორგი ამ რეკომენდაციისთვის. ჩვენ დაგიბრუნდებით მომდევნო საათში. დილა ფორმულაზე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ შეგვიძლია რომ შესაძლოა გვინდა რომ შევასოთ
კვიზი. ხო, დღეს გადავხედეთ ონჯის კვიზებს და ვიპოვეთ ერთი ძალიან საინტერესო კვიზი. რამდენად სწორად გვახსოვს ნივთები საბჭოთა პერიოდიდან? პრინციპში ხო არ ვიცი მე და შენ რამდენად შეიძლება კარგად გვახსოვდეს ეს ნივთები, მაგრამ მეც გამოყვა ხო რაღაც. იცი რა არის რაღაცა ნივთები, რომელსაც პერიოდულად ხვდები ხოლმე სხვადასხვა ადგილებში, ან ძველი შენობები მაგალითად. შალხიდან თუ გავიგე ძალიან ბევრი ნივთი. კიდე თან თუ გიტაცებს ეს დიზაინი ან ძველი კლასიკური რაღაცა, არ ვიცი ჩამთველი ან სანათი ხედავ როგორ მინიმალისტურად არის გაკეთებული. ჩვენ შენობაში რო ამბობთ იხარ ერთ-ერთი ეს რა ქვია ლიფტი არის საბჭოთა კავშირის დროინდელი ეს თავის ღილაკებით და ძალიან სხვანაირი ესთეტიკა. ვიტყვით ხო, ბევრი ნივთი ძალიან განსხვავებული და საინტერესო დიზაინის იყო და გამძლეობა არის კიდე. მოდი შევავსოთ მაშინ კვიზი. საკმაოდ გამძლე ნივთები იყო. დავიწყოთ აბა ნახოთ რა არის პირველი. ეკრანზეც ვხედავ პრინციპში. ოკეი. რა არის ესო? ეს არის ახალი კარტოფილის ათლელი, კვერცხი საბწკნელი, ხელის საკემსი მანქანა და სასწორი. რადგან დიდი ბარაბანია ქვემოთ გონია რომ ეს რაღაც უფრო დასადებია ხო თეფშის მაგვარი უფრო მე ჩემი ვერსია სასწორი ალბათ ზამბარა რახანს აქ არა ხელის ой არ ყოფილა ხელის საკემსი მანქანა ყოფილა ხელის საკემსი მანქანა ამ ნიც რა ქვია მადუღარა და დეკომპრესორი ბოდიში კარაქის სათქვეფი და სამზარეულოს კომბაინი ჩანს მოდი ჯობია რომ ესე დავთქვათ ერთი წამი მადუღარა დეკომპრესორი კარაქის სათქვეფი აქ ალბათ უნდა იდგას რაღაცა ჭიქა დეკომპრესორი რას ნიშნავს ერთთან მადუღარაც არ არის კარაქის სათქვეფიც არ ამგონია რომ იყოს არა ისეთი ხუპია ნახე ის გადასართველი აქვს მე მგონი კარაქის სათქვეფი უნდა იყოს არა კარაქის სათქვეფს გავს ვერაფერს ვერ გავარტყავთ გული მიგსნობს ეს ჩვენ სამზარეულოს კომბაინი მეტი არც დაკლები ეს ყოფილა სამზარეულოს კომბაინი და ეს არის წყლის რადიო კულერი ტელევიზორის ლინზა აკვარიუმი აკვარიუმი არის ტელევიზორის ლინზას გავს არა მაგიდის აკვარიუმი ეკა რომელი არა რა აკვარიუმი ტელევიზორის ლინზას გავს რა გავს ვერ გავარტყავ ტელევიზორის ლინზა გამოვიცანით გაწითლდა პასუხი ეს უცნაური ნივთი რისთვის გამოიყენებოდა ნივრის საჭყლეტი ჩაის დასაყენებლად ხილის დასაწურად თაგვების დასაჭერად ნივრის საჭყლეტისთვის ძალიან დიდია თაგვების დასაჭერიც არ მგონია რომ იყოს ჩაისათვისაც დიდია ხილის დასაწური ანუ ვიზუალურად არ ვიცი ხა ფამფოტოთი ვერ მიხვდები დიდია თუ პატარაა შეიძლება ხილის დასაწურად სწორია როგორ გამოშენ კიდე ჩაიგინდა დაგეთქო ეს რა არის? წარმოთქენ არ მაქვს, მაგრამ იმას გავს, რა ქვია, თმის საშრობს. ხორცისაკები, ფენი. არ გავს. ფენია, ნახე ისინი აქ. ფენი 100%-ით. მე მგონი ცოტა გავსწორდით, რაღაც სამი პასუხი გამოვიცანით. ამ რაში იყენებდნენ? რაღაც ბლენდერს გავს, ხო? ოთახის გასანათებლად, წყლის ასადუღებლად, კრემის აწებად. წყლის ასადუღებლად. წყალში რომ უნდა ჩაგედო. ეს უნდა ჩაგედო, ეს წყლის ასადუღებლად, კრემის სათქვეფად, წყლის ასადუღებლად. კედლების გასაბურგად ნამდვილად, აი, წყლის ასადუღებლად, ხო? ხო. ოკეი. პერა. კრემის სათქვეფი არის. ნახე, აი ეს არის ქვევით, ნახე, აი რაც ტრიალებს. ეს დიდი რაღაცა მოწყობილობა. მას არ მოვიღებ. აი, ეგრე არიცი. რას ხედავთ სურათზე? უსრმნებს? ნემსების გრამოფონისთვის ბურღის თავებს ძველებურ ურსნების სამგზავრო ნაკრებს არა ეს მარტივია ეხლა ეს თუ ვერ გამოვიცანი ნემსების გრამოფონისთვისო ხო ნუ ამას ვერ გამოვიცნობდით ახლა გული არ დაგწყდას და ეს საპარსი აშკარად ხო საპარსი წნევის საზომი აპარატი ტანსაცმლის ბუსუსების მე არ არის მასაჟორი ხომ არის საპარსი როგორ არის კაცო საპარსი ოჩ ძალიან დიზაინი არა ხელში რა რომის დიზაინია მომწონს რისთვის გამოიყენება ეს მახსოვს ეს არის გაზიანი იმის დასაყენებელი არა სასმელის ცხელი სითხების გასტან გაზიანი წყლის დასამზადებლად ამის ისინის მახსოვს რა ქვია დასამაგრებელი რითიც იმეშვებოდი რა ქვია იყოს ესე და სწორი პასუხია ჩვენ გქონდა სახში და ამ ხელსაწყოთი რისი გაკეთება შესაძლებელი რაღაცის დაჭრა კარტოფილის კვერცხის დაჭრა ლიმონის დაწურვა მოხარშული კვერცხის და კვერცხი პატარა კვერცხი მოხარშული კვერცხის დაჭრა ალბათ ეს მაგრამ აი ალბათ უფრო ესე დიდრულ ოჯახებში იყო ეგეთი კვერცხის დასაჭრელი ფორმაც ხო გავს აბა ნახოთ რას დაგვიწერს 10-დან 6
არ არის ცუდი შედეგი, ხა იმას ვერ გამოვიცნობდით, ის ძალიან გავდა ხა უსნების ჩასადებს და რატო უნდა გცოდნოდა საერთოდ ნემსები გრამაფონისთვის. ძალიან ხალისოფ ასეთი კვიზებით და ძალიან კარგი კვიზები აქვს ხოლმე ონჯის და იმედია ჩვენი მაყურებელიც გაერთო. ახლა კი სხვა სიახლეებზე გადავიდეთ და ჩვენ ვიცეკვეთ სანდენსის კინოფესტივალზე Spotlight-ის სექციაში საჩვენებლად შეარჩიეს. ფესტივალზე 3853 ფილმი გაიგზავნა და მათგან მხოლოდ 118 შეირჩა. სანდენსის კინოფესტივალი 23 იანვარს გაიხსნება. ლევანაკინის ფილმმა და ჩვენ ვიცეკვეთ 2019 წლის მაისში კანიდან დაიწყო და საფესტივალო ცხოვრება მას შემდეგ სხვადასხვა მსოფლიო კინოფესტივალზე იქნა ნაჩვენები და არაერთი ჯილდოს მფლობელი გახდა. ქართულ-შვედური კოპროდუქცია ამერიკის კინოაკადემიის ჯილდოსთვის 92 ცერემონიალზე შვედეთის სახელით იქნება წარმოდგენილი. თეატრალური თემით გავაგრძელებთ. გაიგე და დაინახე მეტი 7-20 დეკემბერს ბათუმი გრანდიოზულ A-კლასის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალს ბათუმი ინტერნეიშნალს უმასპინძლებს. ბათუმის პირველ საერთაშორისო ფესტივალში მონაწილეობდნენ მსოფლიოში ცნობილი წამყვანი თეატრალური კომპანიები და დასები გერმანიიდან, ესპანეთიდან, იტალიიდან, პოლონეთიდან, უკრაინიდან. ფესტივალს ყავს საერთაშორისო დირექტორთა საბჭო, რომელიც დაკომპლექტებულია მსოფლიოში გავლენიანი სათეატრო პროდიუსერებითა და თეატრმცოდნეებით. ფესტივალი სპექტაკლებს ახლად რეაბილიტირებულ ბათუმის თეატრში ჩაატარებს, ასე რომ კარგი დღეებია იმისთვის, რომ მნიშვნელოვანი ღონისძიებები ნახოს ბათუმელმა მაყურებელმა. შოთა დიღმელაშვილი დღეს რუბრიკაში უქმეებზე საკითხავი მოგვიყვება სამ ფავორიტი წიგნის შესახებ. იმას, რასაც ინტერნეტში ასე ადვილად ვერ მოიძიებთ, მაშ ასე ჟურნალ Forbes-ის აღმასრულებელი რედაქტორი, საზოგადოების ცნობილი, როგორც ჟურნალისტი და აქტივისტი გვირჩევს, რა წავიკითხოთ, რომ გავიზარდოთ და შევიცვალოთ როგორც ადამიანები. როდესაც წიგნებზე ვლაპარაკობთ, პირველი ალბათ ასოციაცია მოგდის ხატრული ლიტერატურა და თუ ხატრული ლიტერატურაზე საუბარი ალბათ ყველა დროის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რომანი უნდა ვახსენოთ პირველ რიგში. ეს გახლავთ დონ კიხოტი, რომლითაც დაიწყო ზოგადად თანამედროვე რომანი. იმით არის მნიშვნელოვანი, რომ ერთი შეცვალა ლიტერატურული კანონი, ანუ ამ თვალსაზრისით საეტაპო მნიშვნელობა აქვს და მეორე რაღაცნაირი ძნელად მოსახელთებელი წიგნია, რომლის მოხელთებაც უჭირთ ძალიან ცნობილ კრიტიკოსებსაც, რომ დაუფიქრდეთ, ვერ მივხვდებით, ვის მხარეს არის ავტორი. სამყაროს მხარეს, სადაც რაინდების ადგილი აღარ არის, ანუ დონ კიხოტს დასცინის, თუ პირიქით სამყაროს აკრიტიკებს, სადაც იდეალების ადგილი არ დარჩა. მხატვრული ლიტერატურის მთავარი ფუნქცია არის შიგნით ჩადებული. კათარზისი, როგორც ემპათია, რაც არის მთავარი მიზანი, ანუ ადამიანის შინაგან სამყაროში, ესე იგი ძრომის, თვითრეფლექსიის და ამავდროულად თვითირონიის ეს დიდი იმპულსი დავს ამაში. მაგალითად, ეხლა ლევან ვასაძეს რო კონდეს დონ კიხოტი წაკითხული, იგი ნაკლებად კომიკური პერსონაჟი იქნებოდა, რადგან ამ თვითირონიის არსს გააცნობიერებდა და იქნებოდა უფრო პოპულარული აი შალვა ნათელაშვილის ტიპის პერსონაჟი, რომელიც ქარის ცისქვილებს ებრძვის, მაგრამ თან აცნობიერებს ამაზე, თან თვითონ გადაობს ამაზე. და არ იქნებოდა ლევან ვასაძე, რომელსაც უნდა თავი ეპიკური რომანის გმირად დახატოს, სრულიად შეუსაბამო სამყაროში გამოგონილი მოწინააღმდეგეებით. ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია. მეორე წიგნი, რომელსაც გავარეკლამებდი, არის ბიბლია. იმიტომ რომ ისე გამოვიდა, რომ ყველაზე ფართოდ გავრცელებული წიგნია, ყველაზე მეტი ასლი ამის არის დაბეჭდილი, მაგრამ ამავდროულად არის ყველაზე ცუდად წაკითხული წიგნი. ამ წიგს კარგად რო კითხულობდნენ, ბევრი ფობიისგან ექნებოდა თავისუფალი საზოგადოება. მაგალითად, ეს წიგნი რო კარგად ჰქონდეთ წაკითხული, არ მოეწყობოდა გამოსვლები ახლა კინო ამირანის წინ, რადგან მაგალითად ჰომოსექსუალობას თუ განსჯიან ამ წიგნზე დაყრდნობით. მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ აქ ჰომოსექსუალობა ნახსენებია 6 ვერსში.
მომხვეჭელობასთან დაკავშირებული ცოდვები ნახსენებია 2000 ვერსში. ანუ მომხვეჭელობა უფრო პრობლემური ცოდვაა ბიბლიისთვის, 333 ჯერ უფრო პრობლემური ცოდვაა ზუსტად, ვიდრე მაგალითად ჰომოსექსუალობა, რომელიც რაოდენობრივი თვალსაზრისით პროპორცია განახებთ, ხარისხობრივი თვალსაზრისით უტოლდება მაგალითად ეგვიპტელთან ერთად პურის გატეხვას, წვერის გაკრეჭვას, სვირინგის გაკეთებას. ალბათ პოეზიიდან უნდა ამერჩია ეს წიგნი და ჩემთვის საეტაპო მნიშვნელობის წიგნი ავარჩიე. ამით იმას არ ვამბობ, რომ ამაზე კარგი პოეტური კრებულები არ არსებობენ, ან ამაზე კარგი პოეტები, უბრალოდ ჩემთვის არის საეტაპო მნიშვნელობის, იმიტომ რომ ამან შემიყვანა პოეზიის დიდ სამყაროში. ეს მოხდა, როცა მეორე კურსზე ვიყავი გამოყენებით მათემატიკის და მოაჩინა ეგეთ წერალი ალენ გინზბერგი მისი პოემით ხმუილი. რომელიც რო გადავშალებ ვერ წარმომედგინა რომ ესე წერა ლექსის თურმე შეიძლებოდა და ზუსტად მე აი ამ გაკვირვებამ რომ ეს პოეზია აბა ის რომ ასწავლეს ის ბოლო რითმოვანი კონვენციური ლექსების რაღაცა დისონანსთან იმ ძველ ცოდნასთან რაც სამწუხაროდ ჩვენი განათლების სისტემა პოეზიის მიმართულებით კარგ ცოდნას უფრო საზეპიროებზე და რაღაცა გულში მჯიღის თემაზე არის ორიენტირებული ამან დამაბრუნა ქართულ პოეზიასთან ისო მოაჩინა რომ თურმე ტიციან ტაბიძე დადა მანიფესტს წერდა თურმე ილია და კირილ ზდანოვიჩები რაღაცა დადა ექსპერიმენტებს ატარებდნენ ჰაშორიეს 4 იყო ჯგუფი სიმონ ჩიქოვანი იყო იმიტომ არის ალენ გინზბერგი ჩვენს საეტაპო მნიშვნელობას რომ მანახა რომ ესე წერა შეიძლებოდა და მერე მაჩვენა რომ საქართველოში წერდნენ ესე მერე აღმომაჩენინა ის დიდარი პოეტური ტრადიცია რაც არსებობდა ქართული მიღმა საბჭოთა სოციალიზმისა და მიღმა ამ ეპიკური პოემების და ასე შემდეგ და ახალი საყვარელი პოეტები ალბათ ყველა დროის საყვარელ პოეტად ჩემთან დარჩება შოთა ჩანტლაძე რომელიც მანამდე ჩემთვის არ არსებობდა საერთოდ ჩემთვის პერსონალურად ეს ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია ზოგადად ხვებს ვუსურვებ ნებისმიერი კარგი პოეტით შეაღოს ამ პოეზიის დიდი სამყაროს კარი ყველასთვის ინდივიდუალურია გავაგრძელებთ გადაცემის მთავარი თემით. საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გაეროს ბავშვთა ფონდმა საქართველოში და დაავადებათა და კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულმა ცენტრმა 2018-19 წლებში ჩატარებული მრავალი ინდიკატორული კლასტერული კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. კვლევის ერთ-ერთ მიმართულებაზე ბავშვთა აღზრდის მეთოდებზე ვისაუბრებთ სტუმართან იუნისეფის სოციალური კეთილდღეობის პროგრამის ხელმძღვანელთან კეთი მელიქაძესთან ერთად. დილამშვიდობი საქართველოს კეთი და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მნიშვნელოვანი კვლევაა და ბევრ დამაფიქრებელ თემას ბავშვების 79%-ის მიმართ გამოიყენეს აღზრდის რომელიმე ძალადობრივი მეთოდი. საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებელი არის და რა ძალადობრივ მეთოდებზე არის საუბარი. მოგესალმებით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს იყო კვლევა, როდესაც ჩვენ შევდიოდით ოჯახებში და საქართველოს 14000 ოჯახში შევედით და ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიღებდით ბავშვზე და ოჯახზე. და მათ შორის აღზრდის მეთოდებზე 68% რაც თქვენ ახსენეთ, ეს ნიშნავს, რომ სამი მშობლიდან ორი იყენებს ძალადობრივი აღზრდის მეთოდებს. აქ საუბარი არის როგორც ფსიქოლოგიურ აგრესიაზე, რაც ნიშნავს ბავშვის შეურაცხყოფა, დამცირება, დაშინება და ასე შემდეგ და ასევე ფიზიკური დასჯა და ფიზიკურ დასჯაში მათ შორის გამოიკვეთება მკაცრი ფიზიკური დასჯა, რომელიც არის თავში დარტყმა, გამუდმებით ცემა რაღაცა ყოველდღიურ რეჟიმში. ამდენად მონაცემები რომ ბავშვების 31%-ს გამოუცდა ფიზიკური დასჯა, მკაცრი 5%. საინტერესოა როგორ ბოდი შეკა როგორ მოიპოვეთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ მშობელი რომელიც ამას აკეთებს, როგორც წესი ალბათ ამას არ გაამშობს, ხო? ნუ მეთოდოლოგია არსებობს, როგორ უნდა დაელაპარაკო მშობელს, ის ადამიანი ვინც შედიოდა იცოდა რა თქმა უნდა, როდესაც ასეთ გრძნობიარე თემებს ეხება, არის იმის რისკი, რომ ადამიანი ნაკლებად გაამხელს ასეთ მდგომარეობას, თუმცა მონაცემები, რომელიც ჩვენ თვალწინა, აჩვენებს, რომ საკმაოდ მაღალი იყო. და როცა ამხელენ, მეორე თემა არის შეიძლება ამის მიმართ დამოკიდებულება აქვთ სრულიად სხვაგვარი და ფიქრობენ, რომ ეს არის ნორმა. ხო, ბავშვი უნდა გაიზარდოს, ხო. ამის პასუხიც არის, რამდენი პროცენტი თვლის, რომ დიახ, საინტერესოა, რომ სადღაც 8% როგორც მამაკაცების ასევე ქალების, თუმცა ქალების უფრო მაღალი თვლის, რომ ეს არის მისაღები აღზრდა და საინტერესოა, რომ ეს რიცხვი გაცილებით უფრო პროცენტი გაცილებით უფრო ნაკლებია, ვიდრე რეალურად პრაქტიკა. ანუ პრაქტიკაში გაცილებით უფრო მეტად იყენებენ, ვიდრე მიაჩნიათ, რომ ეს
მისაღები ფორმა არის. კაპიტან კეთი, რეგიონებში ჩაშლად შეგვიძლია თქვა, სად უფრო რთულად არის მდგომარეობა და როგორ ოჯახებში უფრო მეტად ძალადობენ ბავშვებზე, თქვა, ამის ანალიზით შეგვიძლია ამ კვლევის მიხედვით. დიახ, პირველადი ანალიზი ჩატარდა და რეგიონების მიხედვით არის განსხვავება უდაოდ. სამწუხაროდ ფიზიკურ დასჯას განსაკუთრებით ინტენსიურად მიმართავენ კახეთში და აჭარაში. თუმცა შიდა ქართლი, ქვემო ქართლი, გურია ასევე გამოირჩევა ზოგადად ფიზიკური დასჯის მეთოდების უფრო მაღალი დონით, ვიდრე საშუალო არის. რაც შეეხება ოჯახებს, სხვა მონაცემებს უყურებდით ჩვენ. აი მაგალითად უყურებდით მშობლის განათლების დონეს და აღმოჩნდა, რომ მშობლის განათლების დონის მატებასთან ერთად რისკი იმისა, რომ ბავშვი ძალადობრივად აღზარდოთ, მცირდება. ასევე უყურებდით კეთილდღეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის ჭრილში და აქაც არის საინტერესო კავშირი, რომ უფრო ღარიბ ოჯახებში უფრო ინტენსიურად გამოიყენება, ვიდრე უფრო მდიდარ ოჯახებში. თუმცა ეს არაფრით არ ნიშნავს, რომ სიღარიბე იწვევს ძალადობას, ასეთ პირდაპირი კავშირის დამყარება არ შეიძლება. ძალიან არასასურველი ინფორმაცია მივიღეთ, როდესაც ანალიზი გავაკეთეთ ბავშვის შეზღუდული შესაძლებლობის ამ ფიზიკური ფუნქციური შეზღუდვების ჭრილში და აღმოჩნდა, რომ ასეთი ბავშვების მიმართ განსაკუთრებით ინტენსიურად გამოიყენება, გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე თქვათ ბავშვების მიმართ, რომელსაც არ აქვს ფუნქციური შეზღუდვა. რა დროს ხდება, თქვათ ამის კვლევა, თქვათ რა დროს ხდება ძალადობა, როდესაც თქვათ არ ვიცი, სწავლის დროს, ან არასწორი ქცევის დროს, ან თქვათ რაღაც საქმეს რო არ აკეთებს, ამის ანალიზი გვაქვს. ეს ამ კვლევაში არ იყო ასე პირდაპირ ნაჩვენები, ანუ დისციპლინირების დროს, როდესაც ბავშვს ყველანაირ იმისკენ მიუწოდებ, წესრიგისკენ მოუწოდებ, საუბარი არის როგორ მეთოდს ვიყენებთ. თუმცა 1/13 მოსახლეობის ცოტა ნაკლები, 28% დადებით ახსნის მეთოდებსაც იყენებს, ანუ მხოლოდ დადებითი ახსნის მეთოდებს იყენებს და ეს მონაცემით მინდა გითხრათ, რომ გაზრდილია ჩვენი ძველი კვლევასთან შედარებით, რომელიც 2005 წელს ჩავატარეთ. რო შევადაროთ ძველ კვლევას, თქვათ, რამე პოზიტიური არის, უფრო რა პერსპექტივისკენ მივდივართ, დინამიკა როგორია? საინტერესო დინამიკაა, რომელიც სხვადასხვანაირად შეიძლება მაგის ინტერპრეტაცია, მაგალითად ზოგადად თითქმის არ შეცვლილა ზოგადად ესე იგი ფიზიკური დასჯის მეთოდების გამოყენება, თუმცა აღმოჩნდა, რომ გაცილებით უფრო მეტად ვიყენებთ ფსიქოლოგიური აგრესიის მეთოდს და შემცირებული არის ფიზიკური დასჯა, მათ შორის მწვავე ფიზიკური დასჯა, რომელიც 19% იყო. არის 5%. დიახ, ამის ინტერპრეტაცია შემდეგია, რომ ქვეყნის განვითარებასთან ერთად, რაც უფრო მეტი ცნობიერებაა, რომ ფიზიკური ხელყოფა ბავშვის არ შეიძლება, მაგრამ მეორე მხრივ მშობელმა არ იცის ახსნის სხვა მეთოდი, ჩანაცვლება ხდება ფიზიკური ძალის ამ ფსიქოლოგიური აგრესიის, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ასევე მავნეთ ზემოქმედოს ბავშვზე და ძალიან ცუდ შედეგებს იძლევა ასევე. მოდით ცოტა შედეგებზეც მოვყვათ, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი იარაღი ალბათ იმისთვის, რომ ეს შედეგები შეიცვალოს და სხვა კვლევის დროს უფრო დაბალი მაჩვენებელი იყოს, ცნობიერების ამაღლება. რა შედეგამდე მივყავართ ძალადობას? დიახ, როგორც კვლევა მაჩვენა, რომ საზოგადოების გარკვეულ წრეებში ეს ნორმათა აღიქმება და ეს სრულიად მიუღებელია, რადგან ბავშვისათვის დამანგრეველი შედეგები მოაქვს ძალადობას. მის ყველა ფორმას მინდა გითხრათ, ეს უარყოფითად მოქმედებს ბავშვის ფიზიკურ განვითარებას, ზოგჯერ კი ტრავმის მიზეზით ხდება და შეზღუდული შესაძლებლობის მათ შორის, მის ინტელექტუალურ განვითარებაზე, მის სკოლაში მოსწრებაზე. ასევე უარყოფითად მოქმედებს მის სოციალურ უნარჩვევებზე და ვთქვათ მეგობრებთან მასი ურთიერთობის უნარებზე. ეს რაც ხდება ინდივიდუალურ დონეზე, თუმცა ჩვენ მთელი საზოგადოება ვზარალობთ ამით. აი წარმოიდგინეთ, რომ ბავშვი, რომლის განვითარება ასე თუ ისე შეფერხდება ამის გამო, იგი ვერ ახერხებს თავის შესაძლებლობის სრულ რეალიზებას და იმის მაგერად, რომ გაზრდილი ეს ახალგაზრდა ადამიანი იყოს ბედნიერი, პროდუქტიული, საზოგადოების კეთილდღეობაში შექონდეს თავისი წვლილი, ძალიან ხშირად არის გამიჯნული, გარკვეულ წნეხად ეკიდება ხოლმე საზოგადოებას. გარდა ამისა, უფრო და უფრო გახშირდა პრაქტიკა, როდესაც თუ არის უკიდურესი ფორმა ძალადობის, ანუ გულუებელყოფის, ხდება ბავშვის ოჯახიდან გამოყვანა და მისი ალტერნატიულ რაღაც ზრუნვის ფორმაში გათავსება. ესეც დამატებითი ხარჯი არის. ანუ ძალიან ბევრი არის ძნელი ამის დათვლა და ვთქვათ მონეტარული იმის ეკვივალენტის მოძებნა, მაგრამ უდაოდ ინდივიდისთვის, ბავშვისთვის ეს არის ძალიან
ცუდი და ასევე მთელი საზოგადოებისთვის. ასაკი შეგვიძლია გამოვყოთ რა დროს ხდებიან, რომელ ასაკში ხდებიან უფრო მეტად ბავშვები ძალადობის ხდება. ჩვენი კვლევა აჩვენებს, რომ რაღაც ასეთი მზარდი ტენდენცია აქვს სადღაც 10 წლის ასაკამდე, ხოლო შემდეგ უფრო ნაკლებია ძალადობის ყველა ფორმა. ხაბატონო კეთი, ხომ არ არის, ანუ ეს სიღრმეებში ხარ ჩასულ ხართ, რომელი მშობელი უფრო არის აგრესიის გამომწვევი, ანუ გულისხმობ მამა თუ დედა თუ სხვა რომელიმე ოჯახის წევრი. საინტერესოა, რომ მამაკაცები უფრო მეტად ძალადობენ ვიდრე ქალები, თუმცა როდესაც ვნახეთ დამოკიდებულება, იქ პირიქითი ტენდენცია იყო, ქალები უფრო ნორმად მიიჩნევენ ვიდრე კაცები. გარდა ამისა, ასაკი იყო საინტერესო, სადღაც 35 და 45 წლამდე ასაკის მშობლები უფრო ძალადობენ და ახალგაზრდა მშობლები ნაკლებად. ეს ნიშნავს, რომ რაღაცა დადებითი დინამიკაა და ამას მავნე პრაქტიკას ნელ-ნელა რაღაცნაირად ვივიწყებთ. როგორი ნაბიჯები უნდა განხორციელდეს, ან ვის მიერ უნდა განხორციელდეს, თქვათ, გამოსავალი რა მიმართულებით შეიძლება დავინახოთ? ნუ რა თქმა უნდა, ბავშვთა მიმართ ძალადობა მთელი საზოგადოების პრობლემა არის. მშობელმა უნდა შეიმეცნოს და კარგად გაიგოს, რომ ეს არ არის კარგი მისი ბავშვისთვის, ყველას კარგი უნდა და არსებობს პოზიტიური აღზრდის მეთოდები, რომელიც შეიძლება უფრო რთულია, მეტ ყურადღებას, მეტ მოთმინებას მოითხოვს, მაგრამ შედეგად გაცილებით ნიშნავს, რას გულისხმობს პოზიტიური აღზრდის მეთოდი? პოზიტიური აღზრდის მეთოდი არაფრით არ ნიშნავს, რომ ბავშვს ყველაფრის უფლება მივცეთ. ეს ასევე დამანგრეველია ბავშვისთვის, როცა როგორც მას ძალადობა. ლაპარაკია, რომ ბავშვთან ერთად მასთან შეთანხმებით რაღაცა ცხოვრების წესზე შეთანხმდე და ცდილობდე ორივე მხარემ დაინახოს პასუხისგებლობა, როგორ აღასრულონ ეს რაღაც სოციალური კონტრაქტი და რაც მთავარია, უფრო ადამიანურად რო ვთქვათ, რაღაცა ნდობის ძაფი არ დაიკარგოს ბავშვებსა და მშობლებს შორის. ჩვენ ახალგაზრდების უბრალოდ მოზარდების მშობლობის კვლევა ჩავატარეთ უფრო ადრე და იქ გამოჩნდა, რომ ეს ძაფი იკარგება. რა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ბავშვი გარემო ამდენად სარისკოა და მშობელს ბევრი შიში აქვს, რომ ბავშვი არ დაზიანდეს, ნელ-ნელა ის უფრო და უფრო ავტოკრატულ აღზრდის მეთოდებს იყენებს და აი ეს ნდობის ფაქტორი ბავშვთან იკარგება. რაც ისევ და ისევ რაღაც უარყოფით გავლენას ახდენს ოჯახურ გარემოზეც და ბავშვის შედეგებზე. მაგრამ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ დავიწყებთ ხო, ეხლა ბავშვი დასაწყისში რო სხვანაირად აღზარდო და მე მოგინდეს მერვე კლასში ან მეცხრე კლასში რაღაცები უცებ შეცვალო, ძალიან რთულია, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თავიდან. რა ხო, მაგრამ შესაძლებელია, რაც უფრო ადრე დაიწყე. ალბათ უფრო მეტი ბარიერი და სირთულე იქნება, რომ უცებ გადაწყვიტო, რომ რაღაცები დამოკიდებულება შეცვალო. ხო, თუ გადაწყვიტე, ეს უკვე პირველი ნაბიჯია და თუმცა მშობლებს არ ავკიდებდი მე მთელ წნეხს და რა თქმა უნდა, აქ არის მთელი საზოგადოება, რომელიც ასევე ნორმად მიიჩნევს. ხო, ისიც რომ თქვა, თუნდაც ჩვენს მეზობლად ეს ხდება, ან მასწავლებელი, რომელიც ატყობს ბავშვს, როცა სკოლაში მოდის, რომ სახლში რაღაც ისე არ არის. თქვა, მათი როლი რამდენად დიდია ამ დროს და რამდენად არ უნდა რაღაცა მოვიხუროთ კარები და ვიფიქროთ, რომ ჩვენს არის. ჩვენი ცოტა უფრო ადრე ჩატარებული 2013 წლის კვლევა უყურებდა ზრდასრულს, ანუ ეკითხებდა შეკითხვებს უსვამდა ძალადობასთან დაკავშირებით, როგორც მშობელს და როგორც მოქალაქეს. და სწორედ ეს არის ძალიან საწყენი, რომ როგორც მშობელი ძალადობთ და როგორც მოქალაქე თვალს ხუჭავთ ძალადობაზე. ეს სრულად მიუღებელია, როდესაც ოჯახში ვინც უნდა ყველაზე მეტად ზრუნავდეს ბავშვზე, ის ავნებს ბავშვს, მაშინ უნდა გამოჩნდეს ვიღაც პასუხისგებლობით ახსავსე ზრდასრული ადამიანი, რომელიც ამ ფუნქციას აიღებს და რაღაცნაირად ინფორმაციას მიიტანს იმამდე, ვისაც შეუძლია ბავშვს უშველოს. ძალიან დიდი მადლობა ამ თემაზე სასაუბროთ, რომ იყავით დღეს ჩვენ გადაცემის სტუმარი. პოზიტიურ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენთვის. ჩვენ გადაცემის მიწურულს კვლავ გადავინაცვლებთ გიორგი ცხადაძესთან, შეგახსენებთ, რომ ის დილიდან ავიაციის უნივერსიტეტს სტუმრობს და დაპირებული ფრენის შესწავლის პროცესი და ფრენის იმიტაცია უნდა გაჩვენოს. დილამშვიდობისა გიორგი კიდევ ერთხელ. ფრენის იმიტაცია. ამჯერად დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ეკამერავ და ბაკო. მოკლედ მე გაოცებული ვარ. მერაბი არ არის, მაგრამ გადაცემთ ახსილებს. შვეუფრებზე ვიფრინეთ. მაგრამ ახლა უკვე ბოინგზე დავჯექი, არც მეტი, არც ნაკლები. თორნიკესთან ერთად, თორნიკეა ჩვენთან ერთად, დილამშვიდობისა თორნიკე. შეხარ მომავალი პილოტი. მოკლედ ძალიან ისეთი საამაყო პროფესია აირჩიე. რამ გადაგაწყვეტინა, რომ პილოტი გამხდარიყავი? პილოტი რომ გამხდარიყავი, უფრო ავიაციის სიყვარულმა გადამაწყვეტინა, რადგან ჩემთვის ძალიან ლამაზ და თავისუფალი სფეროა.
და როცა საავიაციო უნივერსიტეტში ჩავაბარე, თავიდან არ ვიყავი საფრენოსნო ფაკულტეტზე, მაგრამ როცა უფრო ახლოს მივედი თვითმფრინავებთან, ავიაციასთან, ნელ-ნელა უკვე მივიღე გადაწყვეტილება, რომ შემეცვალა ჩემი პროფესია, რაც ინჟინერი იყო აქამდე და გამختارიყავი მფრინავი და უფრო მეტად დავკავშირებოდი ავიაციას. მე ვიცი რომ სოფლიოში ქართულ მფრინავებს ძალიან ესეთი კარგი სტატუსი აქვთ და ყველა ძალიან აფასებს ქართულ პილოტებს და ძალიან გამოცდილები და ძალიან ესეთი კარგი პილოტები ყავს ქართველებს როგორც ვიცით და ეს ერთ-ერთი ამ უნივერსიტეტის დამსახურებაა. ესე იგი, აბა რა ხდება პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს პირდაპირ ეთერში რომ ვუთხრათ რა ხდება აი თელავში რომ წავალთ ჩვენ შემდეგ კვირას რა გველოდება პირველი როგორ უნდა მოვემზადოთ ფრენისთვის და რომ დავათვალიერებინოთ ყველაფერი. ახლა ვიმყოფებით ავიაციის უნივერსიტეტის საერთაშორისო ტრენინგ ცენტრში, სადაც მფრინავების გადამზადება მიმდინარეობს. კონკრეტულად ეს არის სიმულატორი, ბიჩკრაფტის სიმულატორი, რომელიც არის ორძრავიანი თვითმფრინავი. ჩვენ აქ ყველანაირი ინსტრუმენტი და ყველანაირი ხელსაწყო გვაქვს რეალიზებული იმისათვის, რომ როდესაც უკვე რეალურ საფრენ აპარატზე გადავალთ საფრენად, თეორიულად და უკვე რაღაც პრაქტიკული ნაწილიც უკვე გავლილი გქონდეს და მზად ვიყოთ იმისათვის, რომ შევძლოთ, ასე ვთქვათ, უსაფრთხო ფრენების განხორციელება რეალურ საფრენ აპარატებზე. აქ გვაქვს ყველანაირი, ასე ვთქვათ, ხელსაწყო, ინსტრუმენტი, რის საშუალებითაც ახლა რეალურ დროში, რეალურ ამინში შევძლებ შენთან ერთად რომ ვიფრინო. ეხლა ჩვენ ვართ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ანუ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ვართ და მინდა გაჩვენო თუ რამდენად მარტივია რომ ავფრინდეთ საში და დავიწყოთ ფრენა, არაფერი სირთულე ეს არ არის. უბრალოდ თავარი არის კონცენტრაცია. ეს ალბათ ეხლა შენთვის არ არის რთული, თორე ჩვენთვის ძალიან რთული არის. კი ბატონო, მაგრამ ეს ყველაფერი მოდის ვარჯიშის და პრაქტიკის ხარჯზე და ნუ არაფერი სტრესული და ასე ვთქვათ რთული ამაში არ არის. თუ წინააღმდეგი არ ხარ, კარგი, აქ რა ხდება თორნიკე? ეს არის თავარი დისპლეი, რომელზეც ნავიგაციური დისპლეი, სადაც ხედავ ეს არის ჩვენი თვითმფრინავი, გარშემო აეროდრომები, რომელიც გვაქვს მოცემული, დანარჩენი უკვე არის დუბლირებული ინსტრუმენტები, რადგან ავიაციაში ყველაფერი ის დუბლირება ხდება, ანუ ჩემ მხარეს რომელი ინსტრუმენტი და ხელსაწყოც არის, აბსოლუტურად ყველაფერი შენს მხარესაც იგივე არის გამოტანილი და ყველა ინფორმაცია ორივე მფრინავს თანაბრად მიეწოდება. ეს არის ავია ჰორიზონტი, ხოლო ხელმარცხნი უკვე სიჩქარის მაჩვენებელი და ხელმარჯვნივ აეროპორტის შემაღლების მაჩვენებელი გვაქვს, რომელსაც უფრო ინტენსიურად უნდა დავაკვირდეთ მაშინ, როცა დავიწყებთ აფრენას. იმიტომ რომ მოდი მე მგონი ჯდროა დავიწყოთ აფრენა. დავცა, აბა გოცადოთ ჩვენი შესაძლებლობა. გავივარჯიშეთ, შეგიძლია ის პარკინგ ბრეიკი შეწიო და ნელ-ნელა ესე იგი პარკინგ ბრეიკი. პარკინგ ბრეიკი. ბრეიკი. ბატონო, შევწიეთ, მოუმატეთ გაზს. თავკანები გამოშვებული გვაქვს. და ველოდებით რომ ის მოასწინოს ლავრა. აბა. ნელ-ნელა დავიძარით. დავიძარით. ხედავ სიჩქარე ნელ-ნელა იმატებს, რაც ამ სიჩქარე გადავა მწვანე ნიშნულზე, დაახლოებით 100 კვანძი. ისე კვანძებში განიზომება სიჩქარე ავიაციაში. რამდენი კვანძი არის დაახლოებით საჭირო ასაფრენად? ამ კონკრეტულ შემთხვევაში დაგჭირდება დაახლოებით 105-110 კვანძი, დაახლოებით 200 კმ/სთ-მდე არის. ალბათ თვითმფრინავზეც არის დამოკიდებული რამდენი კვანძი სჭირდება ასაფრენად. კი ბატონო, დამოკიდებულია თვითმფრინავის წონაზე, დამოკიდებულია ფრთის, ასე ვთქვათ, ზედაპირის ფართობზე, დამოკიდებულია ფრთების განლაგებაზე და ანუ საკმაოდ ბევრი ფაქტორი არის, რაც მე მგონი უნდა აუბრინდეთ. აიცია. რა მაგარია. აბა ემოციები მოგყავდით. ავედით, მეგობრებო, ავედით. რის თავზე დაფრინავთ? არაჩვეულებრივი ემოცია თბილისის ზღვასაც კი ვხედავ. დილისთან მივფრინდეთ რა. დილისთან მივფრინდებით და ჩვენ წამყვანებს ნახავთ. ახლა ვაკონტროლებთ უბრალოდ ინსტრუმენტებით რომ ეს არის რამდენ მეტ ხო სიმაღლე რამდენ მეტრზე არა ფუტებში იზომება სიმაღლე ყველა ოცნებობს ალბათ როდესაც დამიფრინავს თვითმფრინავით რომ მოხდეს აუ მეც მინდა გაფრინდა რა როგორ შეიძლება ეგ ყველაფერი გიორგი ვაკონტროლებთ რომ სტაბილურად ძალიან მაგარია
შენ აფრენ? 118 გრადუსით ვიფრინავთ. ახლა ეს არის დაახლოებით. შეიძლება მე რო ვატარო? აბსოლუტურად. მეც ვატარო. დავასტაბილურებ ჰაერში და შემდგომში უკვე შეძლებ იგივე განცდის შენს თავზე მიღებას. შეგიძლია შასი აკეცო შენივე ხელით. აჰა, შასი უნდა ავკეცო, მეგობრებო. მე დილისზე უნდა ვიფრინდე. ოჩა წითელ რაინდო რაღაც. შეგიძლია მოგდო ხელი. მოიცა, მე მგონი მივარდება თორნი. ოდნავ მარცხნივ უნდა გადახარო. მოიცა. ო, კარგია. მე ექსტრემალური სპორტი. პარაპლანზე ვიფრინე. რა როყვება? აუ, ძალიან მაგარია. შესაძლებელია რომ თავსაწონებს რომ შემიძლია საჭე მომანდე პარაპლანზე ვიფრენიაო, რა კარგი იყო. ბოინგის მართვა უნდა. ვითომ არ გეს? მეგობრებო, ძალიან ცუდად მესმის. თქვენი ხმა გავერთე მე ფრენაში არაჩვეულებრივი შეგრძნება. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტს, რომ გმასპინძლობენ და ესეთი მაგარი შეგრძნებები მომანიჭეს მე და ალბათ თქვენც გადმოგედოთ პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ გვიყურებთ, წარმატებულ დღეს გისურვებთ, მშვიდობიან უქმეებს გისურვებთ და ორშაბათს შევხვდებით პირდაპირ ეთერში. აუცილებლად, გიორგი, კარგად დაისვენი ამ უქმეებზე და გაატარეთ რო კარგად, სადაც ხარ პრინციპში იქაც ბევრი სიამოვნება ალბათ. კარგი განცდა ეს რომ მართავ ამხელად ვითფრინავს ხო ამის შეგრძნება. იმიტაციას წარმოვიდგენია როგორი სასიამოვნო იქნება. პრინციპში დილის გადაცემა ამით დასრულებულია. წინ უქმეები მოდის, გისურვებთ კარგად დაისვენოთ ამ უქმეებზე. ორშაბათს 8:30-დან ვიქნებით თქვენთან ერთად. 10 საათზე კი ფორმულა ნიუსით გააგრძელებს სალომე ნინოა. ნახვამდის. სასიამოვნო პარასკევს და უქმეებს გისურვებთ. ნახვამდის.